BMG დილა მშვიდობისა, ბედნიერი პარასკევი ყველას. დღეს 20 აპრილია. მე გიორგი ისაკაძე ვარ. წარმოგიდგენთ საქმიან დილას TV პირველზე BMG-ს გუნდის სახელით მოგესალმებით და ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ. შემდეგ ამბებში ვართ დილიდან ნავთობზე ბრენდზე. ფასმა პირველად გადააბიჯა $74, ვისაც არ გახსოვთ ეს სულ რაღაც 2014 წლის კი ბატონო 2014 წლის აგვისტოში იყო $100 ბარელზე, ეთყობა ოპეკი გაჩერებას არ აპირებს და საუდის არაბეთის ახალი ნიშნული ჩანს $100-ია. ამასობაში რუსეთის მთავრობის კრიზისის შემაკავებელი უმთავრესი ფაქტორი მინდა გითხრათ სწორედ ნავთობია, თუმცა მთავრობამ გამოუშვა ინფორმაცია, რომ განიხილავს ალუმინის გიგანტის და დერიბასკას პირმშოს რუსალის ნაციონალიზაციის საკითხსაც. გარდა ამისა უხვათაც დაარიგა რუსეთის მთავრობამ დაპირებები მათი პროდუქციის პირდაპირ შესყიდვაზე, ამან რუსალის აქციები ერთბაშად 23%-ით გაზარდა. თუმცა Forbes-ი მაინც არ ჩქაროს გადახედოს რუსი მილიარდერების რეიტინგს, რომელიც სულ ახლახანს გამოქვეყნდა რუსეთში, რუსული Forbes-ის მიერ. სხვა შორის მან სამ ქართულ გვარსაც ამოიკითხავთ: ალექსანდრე ჯაფარიძე, ვიაჩესლავ მირილაშვილი და დავით იაკობაშვილი. მათ შორის ყველაზე დიდი ქონება Forbes-ის შეფასებით $1,600,000,000. სწორედ ალექსანდრე ჯაფარიძეს აქვს. ალექსანდრე ჯაფარიძე ყველაზე მდიდარი 2013 წელს იყო, როდესაც $2,300,000,000 ქონებას ფლობდა. ბოლო ერთ წელიწადში კი ის $300,000,000-ით გამდიდრდა და 61 ადგილზე გადაინაცვლა. ალექსანდრე ჯაფარიძემ ბიზნესი 92 წელს დაიწყო, ის ამჟამადაც ნავთობის სფეროში საქმიანობს. აი ეს გახლავთ ბატონი ჯაფარიძე. სიაშია ვიაჩესლავ მირილაშვილი, 34 წლის ბიზნესმენი, რომელიც დაახლოებით $1,000,000,000 ქონებას ფლობს. Forbes-ი არ წყალობს, 50 მილიონს აკლებს $1,000,000-მდე. თუმცა მისი ეს ქონება 2012 წლიდან არ გაზრდილა. შედეგად $1,000,000-იან ნიშნულს Forbes-ის შეფასებით მირილაშვილმა ისევ ვერ მიაღწია. 90-იან წლებში პეტერბურგელი სათამაშო ბიზნესის მაგნატის მიხეილ მირილაშვილის ვაჟი სოციალური ქსელის კონტაქტზე თანადამფუძნებელია. 2013 წელს მან ამ კომპანიის წილი 40% ეკუთვნოდა, $700 მილიონ გაყიდა. მიღებული თანხა კი ისრაელში ტექნოლოგიურ კომპანიებში ჩადო. მირილაშვილები წარმოშობით სამტრედიის რაიონის სოფელ კულაშიდან არიან. და 122 ადგილზეა დავით იაკობაშვილი, შემცირებული ქონებით Forbes-იდან გამომდინარე. იაკობაშვილის ქონება 100 მილიონით, ანუ 800 მილიონამდე არის შემცირებული. დავით იაკობაშვილი რეიტინგში 122 ადგილზე არის. იაკობაშვილი ფლობს პეტროგაზ ენერჯი გრუპის 51%-ს, რომლის 59% როსნეფტს ეკუთვნის და იგი არის გალფის ქსელის მფლობელი საქართველოში, ფლობს ავტოგასამართ სადგურებს ასევე სომხეთში, აზერბაიჯანსა და ყაზახეთში. ფოთის ნავტობტერმინალია მის აქტივებს შორის, ასევე ჰოლდინგი ბიოენერგია და უამრავი უძრავი ქონება. ოდნავ ცოტა ხნით საქართველოსკენ დაგაბრუნებთ. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გაზარდა. განახლებული პროგნოზით წელს საქართველოს ეკონომიკა 4,5%-ით გაიზრდება, ნაცვლად ნავარაუდები 4,2%-ით. ისა კიდევ უფრო დაჩქარდება მშპ-ს ზრდის ტემპი 2019-20 წლებში, ამას ფონდი ამბობს 4,8 და 5,2%-ით. მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი 2017 წელს არსებული 9,3%-დან 10,5%-მდე გაიზრდება, რომელიც შემდეგ წლებში ისევ შემცირდება და ფონდი ვარაუდობს, რომ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი 7,7%-მდე დაიკლებს. პრემიერი გუშინდელ მთავრობის თომაზე კიდევ უფრო ცლად საუბრობდა
სხვადასხვა თემებზე, შეეხო მიღწევებს ქართულ ეკონომიკაში, სტაბილური მაკროეკონომიკური მაჩვენებლები, პოზიტიური დინამიკა, თუ ეს როგორ აისახა სხვადასხვა სარეიტინგო სააგენტოების მიერ, ასე ვთქვათ, საქართველოს შეფასებებში. საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტოების მიერ საქართველოს შეფასებაში კერძოდ მინდა ვთქვა, რომ კომპანია Moody's-მა, რომელიც ერთ-ერთი გახლავთ სამ უმსხვილეს სარეიტინგო კომპანიას შორის, გააუმჯობესა საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგი BA3-დან BA2-მდე, ხოლო Fitch-მა, რომელიც ასევე ერთ-ერთი გახლავთ ამ სამ კომპანიას შორის, გააუმჯობესა საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგის მომავლის პერსპექტივა სტაბილურიდან პოზიტიურამდე მოახდინა, ესე ვთქვათ, გაუმჯობესება. ხო, რეიტინგები საქართველოში ყოველთვის საინტერესო თემაა, განსხვავებული აღქმებით და დამოკიდებულებით, თუმცა ყოველთვის უდაოდ საყურადღებოა. სხვათა შორის შოთა ტყეშელაშვილმა და ტაბულომ ძალიან საინტერესო ანალიტიკა დადეს. ქვეყნის რისკი, საკრედიტო რისკის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია და ის მეტწილად განსაზღვრავს კიდეც ქვეყანაში სესხების განაკვეთებს. იმას თუ როგორია რისკი სხვადასხვა ქვეყანაში, მიუკერძოებელი საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტოები განსაზღვრავენ ისეთი როგორიც არის Standard & Poor's, Fitch, Moody's. აი მაგალითად Fitch-ის შეფასების სკალით საქართველოს ქულა არის BB-, ხოლო Moody's-ის სკალით არის BA2. მოკლედ აი ამის უკეთ დასანახად სად არის საქართველო, ეხლა მირჩევნია უკვე რომ ჩვენი ვიზუალი და გრაფიკა შემოგთავაზოთ. აი Fitch-ის მიხედვით AAA, ანუ 3A-ის დონეზე იმყოფება, აი ნახეთ გრაფიკაზე, ამერიკის შეერთებული შტატები, დანია, სინგაპური, გერმანია, ავსტრალია, შვეიცარია. ანუ უმაღლეს კატეგორიაში ეს ქვეყნები გადიან. AA, ანუ AA+-ის კატეგორიაშია ავსტრია, ფინეთი, ჰონკონგი, ახალი ზელანდია. AA, საფრანგეთი და ბრიტანეთი, იგივე საუდის არაბეთი, ტაივანი. AA-ში არის მხოლოდ AA-ში არის მხოლოდ სამხრეთ კორეა, A+-ში გადის ჩილე, ჩინეთი, ისრაელი, A-ში ირლანდია, იაპონია, გაერთიანებული საამიროები, არის A-სთან დაკავშირებით კიდევ ერთი გრადაცია, რომელშიც გადის ლატვია, ლიტვა და პოლონეთი, ეს არის A-, BB+-ში იმყოფებიან იტალია, მექსიკა და პერუ, BB, ეს არის ყაზახეთის, პანამას და ბაჰრეინის ჯგუფი, BB-ში ეს არის აზერბაიჯანი, ბულგარეთი და ინდოეთი და BB+-ში არის პორტუგალია, თურქეთი, სამხრეთ აფრიკა. BB-ში ამ შემთხვევაში იმყოფება მხოლოდ ბრაზილია და ხორვატია. სად არის საქართველო? აი საქართველო არის BB-ის კატეგორიაში და მასთან ერთად არის გაბონი, ნიგერია და სხვები. B+-ის კატეგორიაში, ანუ ჩვენი ჯგუფის შემდეგ არის უკვე განა, მონღოლეთი, ვიეტნამი და კენია. B ჯგუფში გადის ეკვადორი, კამერუნი და B-ში იამაიკა, ანგოლა და მონღოლეთი. ამით მართლა არ მთავრდება რეალურად Fitch-ის შეფასებები, კიდევ არის CCC, DD და ამის ქვემოთ. თუმცა BB-ის ქვემოთ არსებულ ნებისმიერ შეფასებას სარეიტინგო სააგენტო ეგრეთ წოდებულ ჯანკს, ანუ ნაგავს უწოდებს. ანუ ეს არის რეალობა, რეალურად სადაც ჩვენ დღეს ვიმყოფებით იმის მიუხედავად და ეს ნამდვილად არ ეხება გიორგი კვირიკაშვილს, ქართული ოცნების რომელი წარმომადგენლის მოსაზრებები, სხვადასხვა წარმომადგენლის მოსაზრებები რეიტინგის არარელევანტურობაზე ან ამდაგვარი. ეს შემიძლია მხოლოდ და მხოლოდ დაგიდასტუროთ, რომ ეს არის განსაზღვრელი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ქვეყანაში ინვესტიციების შემოდინებისა. ასევე ჩვენი მუდმივი ზრუნვის საგანი, რომ სრულიად განსხვავებულ გრეიდში გადავიდეთ, ეს საშუალებას მოგცემს, რომ ტიპიურად სხვა კაპიტალი მოვიზიდოთ ამ ქვეყანაში, რომელიც განსაკუთრებულად გვჭირდება. თავრობის თომას დაუბრუნდეთ გუშინდელს, სადაც მიუხედავად პრემიერ-მინისტრის შეგონებისა, მინისტრები მაინც არ ჩავიდნენ კომენტარების გასაკეთებლად მედიასთან. სხდომაზე პრემიერმა ასევე მადლობა გადაუხადა მთავრობას და მის ეკონომიკურ გუნდს, კონკრეტულად დიმიტრი კუმსიშვილს, კოორდინაციისთვის გუნდს შორის მთავრობის შიგნით და ასევე პარლამენტთან მიმართებაში. მადლობა მიიღო აზიის განვითარების ბანკმაც არსებული და მომავალი ინვესტიციებისთვის. ასევე სავალუტო ფონდმა, სათაო და ადგილობრივმა ოფისებმა მჭიდრო თანამშრომლობისთვის და მიმოხილვის დასრულების დადასტურებისთვის შეუმბატონო. სხვათა შორის გუშინ Forbes-მა საერთაშორისო სავალუტო ფონდის ანალიტიკაზე დაღმობით
გამოაქვეყნა 2017 წელს საქართველოში ერთსულ მოსახლეზე წლიური შემოსავლის ფულის მსყიდველობის უნარის BBP-ის გათვალისწინებით და ეს საქართველოსთან მიმართებაში იყო 10,000 და არის 10,747 $. და ამ მაჩვენებლის სიდიდით საქართველომ 190 ქვეყანას შორის 100-მერვე ადგილი დაიკავა. 2016 წელსაც 100-მერვე ადგილზე ვიყავით, ოღონდ 10,053 $. საუბარია purchasing power parity-ზე. 2018 წელს საქართველოში ერთ მოსახლეზე შემოსავალი 11,491 $-მდე გაიზრდება და რეიტინგში ჩვენ ჯამში 100-მერვე ადგილზე გადაინაცვლებს. ერთსულ მოსახლეზე შემოსავალი ყველაზე მაღალი არის კატარში. 124,529 $. მეორე ადგილზე გახლავთ ლუქსემბურგი. ყველაზე ღარიბი ქვეყანა ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაა, წლიური 677 $. და ბოლოდან მეორე ადგილზე ვინმეს თუ დაამშვიდებს ბურუნდია 725 $. შემოსავლების მიხედვით საქართველოსთან ყველაზე ახლოს მდგომი ქვეყანა დომინიკის რესპუბლიკა 11,102 $. და კოსოვო 10,515 $. და აქვე დროა უკვე ჩემი თანაპარტნიორი და თანაწამყვანი ანა ლაპიაშვილი დავიხმაროთ, მასთან ერთად გავაგრძელებთ კორუფციის თემაზე საინტერესო ამბების გაზიარებას და მის შესაძლო რისკებზე საუბარს. ანა, მოგესალმები, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, გიორგი, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. გუშინ კორუფციაზე და რისკებზე ასევე ქართული Forbes-ი წერდა. ამ რისკების აღქმის ინდექსში საქართველო მსოფლიოში 25 ადგილზე იმყოფება. Trace International-ის კორუფციის აღქმის რისკის მიხედვით მსოფლიოს 200 ქვეყანას შორის ვართ 25-ები. საერთაშორისო რეიტინგი აქ სპეციალურად ბიზნესისთვის და ინვესტორებისათვის დგება და 4 კონკრეტულ კრიტერიუმს მოიცავს. ესენია ბიზნესის ურთიერთობა მთავრობასთან, ეს კრიტერიუმი თავის მხრივ მოიცავს რეგულაციების სიმარტივეს, ქრთამის მოთხოვნის მოლოდინის არარსებობას კერძო სექტორში და ასე შემდეგ. მეორე კრიტერიუმია ანტიკორუფციული კანონები და მათი აღსრულება. მესამე, მთავრობისა და სამოქალაქო საზოგადოების გამჭვირვალობა და მეოთხე, სამოქალაქო საზოგადოების მონიტორინგის შესაძლებლობა. ეს კრიტერიუმი კი თავის მხრივ მოიცავს მედიის თავისუფლებას და სოციალური განვითარების დონეს. სხვათა შორის ყველაზე კარგი შედეგი საქართველოს ბიზნესისა და მთავრობის კრიტერიუმში აქვს და ამ კუთხით რისკები 16 ქულით არის შეფასებული და აი რეიტინგის მიხედვით რაც უფრო დაბალია სარეიტინგო ქულა, მით უფრო დაბალია ბიზნესის რისკიც. ეს Trace International ასევე აღნიშნავს, რომ საქართველოში საკმაოდ დაბალია რეგულაციების ბარიერი, დაბალია ქრთამის აღებასთან დაკავშირებული რისკები და დაბალი სარეიტინგო ქულით 17-ით არის შეფასებული საქართველოში ანტიკორუფციული კანონების აღსრულებასთან დაკავშირებული რისკები. მთავრობისა და სამოქალაქო საზოგადოების გამჭვირვალეობის კრიტერიუმში საქართველოს სარეიტინგო ქულა კი 31-ია. ყველაზე ცუდი შეფასება ქვეყანას სამოქალაქო საზოგადოების მონიტორინგის კრიტერიუმში აქვს 32 ქულა, ჯამში საქართველოს სარეიტინგო ქულა 23-ია. საერთოდ აღსანიშნავია, რომ წინა წლებთან შედარებით საქართველოს რეიტინგში ჩამოქვეითდა. თუმცა რისკების შეფასებისას გამოყენებულ კრიტერიუმებში ქვეყნის პოზიცია გაუმჯობესებულია. შედარებისთვის, პორემ აქვე გეტყვით, რომ 2016 წელს ამავე რეიტინგში საქართველო 28 ქულით მე-13 ადგილზე იყო, ხოლო 2014 წელს კი 27 ქულით, კი ბატონო, მე-11 ადგილზე. მართალია რეიტინგების მიმართ არსებობენ სკეპტიკურად განწყობილი საზოგადოების წარმომადგენლები, მაგრამ მაინც იმისათვის, რომ ყველასთვის გასაგები იყოს ინფორმაცია, უნდა აღვნიშნოთ, რომ Trace International რეიტინგის შედგენისას იყენებს მსოფლიო ბანკის, მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის, ასევე მსოფლიო მართლმსაჯულების პროექტისა და სხვადასხვა ორგანიზაციების მონაცემებს და მივხვდით ალბათ ამ ორგანიზაციების მასშტაბურობას და სანდოობას. რეიტინგში საუკეთესო პოზიცია აქვს შვედეთს, სადაც კორუფციასთან დაკავშირებული რისკები მხოლოდ 5 ქულით არის შეფასებული. მეზობელი აზერბაიჯანი რეიტინგში 112 ადგილზეა, სომხეთი 93-ზე, თურქეთი 129 პოზიციას იკავებს და რუსეთი 154-ს თუ დაგომშვიდებს რა ვიცი. არა, ფულნია. არ ამგონია რომ ამით უნდა ვშვიდდებოდეთ, მაგრამ ის უფრო აღვაშფოთებს ახლა ჩემო ანა, რასაც რეალურად ახლა ინფორმაციებს მივაყოლებთ. მე მგონი გუშინ ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში სავსე მთვარე იყო, ისეთი გადაწყვეტილებები და იდეები გამოითქვა, რომ არ ვიცი, ყველანაირი რეკორდი თუ ანტირეკორდი დაამყარეს, ამასთან დაკავშირებით უმოკლეს დროში პარლამენტმა მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონში ცვლილებები დაამტკიცა,
რომლის საფუძველზეც კვალიფიციური სუბიექტის სტატუსსა და საბიუჯეტო დაფინანსებას მრეწველთა პარტია მიიღებს. აღსანიშნავია, რომ კანონპროექტი 23 მარტის პლენარულ სხდომაზე მესამე მოსმენით კენჭისყრისას შედეგით 71 მომხრე 4 წინააღმდეგით ჩავარდა და პროექტს მესამე მოსმენით ხელახლა უყარეს კენჭი და 77 მომხრე და 1 წინააღმდეგი დაამტკიცეს. ანალოგიური მოხდა პროექტის პირველი მოსმენით მიღების დროსაც, როცა პირველი მოსმენით კენჭისყრისას პროექტი ჩავარდა და განმეორებით ჩატარებულ კენჭისყრაზე გავიდა. მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონში განხორციელებული ცვლილებების მიხედვით პარტიისათვის კვალიფიციური სუბიექტის სტატუსის მინიჭება და მისთვის საბიუჯეტო დაფინანსების გამოყოფა იმ შემთხვევაში ხდება, როცა პარტია პარლამენტში მაჟორიტარს გაიყვანს და მაჟორიტარული წესით არჩეული დეპუტატი ფრაქციას შექმნის. და შესაბამისად ნუც გაგიკვირდებათ, რომ ამ პროექტის ავტორი და ინიციატორები არიან ამ პარტიასთან საკმაოდ ახლოს დგომი და ერთ-ერთი მათგანი წევრიც არის გია ჟორჟოლიანი და სიმონ ნოზაძე. ჩვენ შემდეგ კვირაში აუცილებლად შევეცდებით პირდაპირ ეთერში გავესაუბროთ ამ კანონის აწუკვე კანონის ავტორებს და ინიციატორებს თუ რა მოტივი ამოძრავებდათ არაკვალიფიციური სუბიექტისთვის ამ ტიპის გადაწყვეტილების მიღებაზე, ისე როგორც პარლამენტისგან ამაინტერესებს რეალურად როგორც ზრუნავენ გადასახადის გადამხდელთა თანხების მაქსიმალურად დაზოგვაზე. ისი ალეკვალის ჯერჯერობით არ ჩანს. ასევე ქართული ოცნების დეპუტატებს ქონებრივი დეკლარაციის არასწორად შევსების შემთხვევებზე დაჯარიმების მექანიზმები არ მოსწონთ. და მიიჩნევენ, რომ საჯარო სამსახურის ბიუროს ჯარიმის გამოწერისა და დასჯის უფლება არ უნდა ჰქონდეს. დეპუტატი მირიან ციკლაური აცხადებს, რომ საჯარო სამსახურის ეროვნულ ბიუროს უნდა დაევალოს, რომ სახელმწიფო თანამდებობის პირის ქონებრივი დეკლარაციის გადასინჯვისას აღმოჩენილი ხარვეზის შემთხვევაში დეკლარანტი გააფრთხილოს და ხარვეზის გამოსწორება მოსთხოვოს. სანქციის დაწესება კი მხოლოდ ხარვეზის გამოუსწორებლობის შემთხვევაში მოხდეს. პარლამენტის წევრის თემურ ჭკუასელის ინფორმაციით თანამდებობის პირები დაუდევრობის გამო ჯარიმდებიან, რის შესაძლებლობას ბიუროს არ უნდა ჰქონდეს. პარლამენტის პლენარულ სხდომაზე ანალოგიური პოზიცია გამოხატეს ასევე დეპუტატებმა რევაზ არველაძემ, ირაკლი ტრიპოლსკიმ, ზაზა პაპუაშვილმა, გუგული მაღრაძემ და უმრავლესობის სხვა წევრებმაც. ხო, ეს არ არის კარგი გადაწყვეტილება და ამ თემაზე პარლამენტარები ვერ მიიღებენ საზოგადოების მხარდაჭერას, მიღმა იმისა, რომ უფრო გამჭირვალედ და დაკვირვებულად მოქმედებდნენ, ელემენტარული დისკომფორტის შექმნაც არ სურთ. ან სულაც იურისტის დაქირავება, რომელიც მწყობრად შეუსებს დეკლარაციას და გამორიცხავს ნებისმიერ შესწავლას ან გადასწრებას. თუმცა, ახლა ჯარიმა როგორ ეკადრებათ იმ შემთხვევაში, თუ დაავიწყდათ რომელიმე კომპანიაში თანამონაწილეობა ან ამდაგვარი. მე ნამდვილად მეგონა, რომ ეს იქნებოდა ჩემი პროლოგის მთავარი თემა, თუმცა ნუიჩქარებთ, როცა ქვეყანაში ფლანგვის დეტექტორი არსებობს, რომლისთვისაც ყოველთვის ღია ბიზნეს მედიის კარი და ჩვენი პარტნიორებიც და მეგობრებიც არიან და აგერ სიახლეც. საბავშვო ბაღისთვის გამოყოფილი თანხით გამგებლის ადმინისტრაცია გაარემონტეს. ფლანგვის დეტექტორის ინფორმაციით ხაშურის სოფელ ტრომში 2016 წელს ბაღის რეაბილიტაციისთვის გამოყოფილი 51200 ლარით ხაშურის გამგებლის გიორგი გურასპაშვილის წარმომადგენლის ოთახები გარემონტდა. რემონტში დახარჯული 51200 ლარი წრომის თემში შემავალი 7 სოფლისთვის იყო განკუთვნილი და აუდიტის დასკვნის მიუხედავად დარღვევას სამართლებრივი რეაგირება არ მოყოლია. მეტიც, მაშინდელი გამგებელი გიორგი გურასპაშვილი 2017 წელს ხაშურის მერად წარადგინეს და აირჩიეს კიდეც. აი ამას განმარტავენ ფლანგვის დეტექტორში. თუმცა მთავარი ვერდიქტი სამართლებრივი რეაგირება არ მოჰყოლია. სამართლებრივი რეაგირება არ მოჰყოლია. სამართლებრივი რეაგირება არ მოჰყოლია. საბავშვო ბაღისთვის გამოყოფილი თანხით, ჩვენი თანხებით, გადასახადის გადამხდელთა თანხებით გამგებლის ადმინისტრაცია გაარემონტეს. კომენტაროთ. 2018 წლის 1 ივნისიდან კი საქართველოს საჰაერო სივრცეში
მოძრავი ყველა ავიაგადამზიდველი, რომელიც საერთაშორისო რეისს ახორციელებს, ვალდებული ხდება 48 საათით ადრე ფრენამდე, ან დაუყოვნებლივ საჰაერო ხომალდის აფრენის შემდეგ მგზავრთა შესახებ ინფორმაცია უფლებამოსილ ორგანოს გადასცეს. რეგულაცია ეხება ტრანზიტულ ფრენებსაც, თუმცა ის არ ვრცელდება სატვირთო გადაზიდვებზე ან სამაშველო საევაკუაციო ფრენებსა და სახელმწიფო ავიაციაზე. მგზავრთა შესახებ მონაცემები მოიცავს მგზავრის სახელს, ბილეთის დაჯავშნის და გაცემის თარიღს, მისამართს და ასევე საკონტაქტო ინფორმაციას, მოგზაურობის სრულ მარშრუტს, ხშირი მგზავრის შესახებ ინფორმაციას, ბარგისა და საკრედიტო პარადის შესახებ მონაცემებს, ინფორმაციას ტურისტული სააგენტოს და მოკლედ ყველაფერი. მგზავრის სახელის ჩანაწერის მონაცემები უფლებამოსილი ორგანოს მონაცემთა ბაზაში ინახება 5 წლის ვადით, რის შემდეგაც ინფორმაცია იშლება, ნადგურდება უფლებამოსილი ორგანოს მიერ ავტომატურად. მთავრობის დადგენილებაში აღნიშნულია, რომ წესი მიზნად ტერორიზმისა და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულთა პრევენციას, სასაზღვრო კონტროლის გაუმჯობესებასა და მიგრაციის წინააღმდეგ ბრძოლას ისახავს. ეხლა ცაში ფრენისას თქვენ შესახებ ინფორმირებული შესაბამისი ორგანოები და სპეცსამსახურები ნამდვილად იქნებიან. უკვე ამაზე გადაწყვეტილება, მაგრამ აი რა იციან გზაზე გადაადგილების მომწესრიგებელმა და მარეგულირებელმა ორგანოებმა, მოკლედ გუშინდელ ეთერში მაია ბითაძემ დაგვიდასტურა, რომ ცინცაძე კარტოზიას ქუჩაზე მეორე დონის გზის მშენებლობა იპოდრომის ტერიტორიაზე ცვლილებას არ გულისხმობს და მილიონობით ლარი გზების განსატვირთად უნდა დაიხარჯოს. ანა, ჩვენ გუშინ კიდევ ერთ ვიდეოს წავაწყდით, ხო თუ არ ვწდები ბედაში? ხო, გუშინ საქმე თამაში არის, რომ გუშინ მაია ბითაძეს კონკრეტული კითხვა დაუსვით, კონკრეტული პასუხი მივიღეთ, ახსნა განმარტებაც ვრცელი და ასე შემდეგ. მით უმეტეს წინასწარ არსებობდა გარკვეული საპროტესტო განცხადებები ამასთან დაკავშირებით. ვიდეო უბრალოდ შესაძლო რეალობა, რომელიც ახლა თქვენ ეკრანზე დაინახეთ, უნდა ვაღიარო, რომ ძალიან მომწონს, როდესაც განტვირთვა ხდება გზების. არიან ადამიანები, ჩემგან განსხვავებით, რომლებიც ამბობენ, რომ გრაფიკული გამოსახულება, რომელიც მერია მოამზადა манипуляция. თბილისის ძველი იპოდრომის მიმდებარედ საავტომობილო ესტაკადის მშენებლობასთან დაკავშირებით საპროტესტო მოძრაობამ სოს იპოდრომა სპეციალისტების მიერ მომზადებული ვიდეო სიმულაცია გაავრცელა, რომელიც მათი თქმით ასახავს საავტომობილო ნაკადების მდგომარეობას ესტაკადის დასრულების შემდეგ და აღნიშნავენ, რომ აი მათ ვიდეოზე შესაძლებელია დაინახოთ რეალობა, რომელიც როგორც თავად ამბობენ, აღმაფრთოვანებელი არ არის. ისიც საინტერესოა ამ სპეციალისტებში, ისინი ვის გულისხმობენ, ან მერის სამსახურების მხრიდან ვინ არიან ამ შემთხვევაში ამ ვიდეოსა და საგზაო მოძრაობის მარეგულირებლის რა ქვია თვლელები, გამოყენებულები და ასე შემდეგ. ფაქტია, რომ გვაქვს ორი ვიდეო, ორი გრაფიკული გამოსახულება, სადაც ერთის მხრივ მერია გვაჩვენებს ესტაკადის შედეგებს, რომელიც გაუმჯობესებულ მოძრაობას გულისხმობს და მეორე პროტესტის ავტორები ამ შემთხვევაში ამ ვიდეოს ავტორები, რომლებიც ამბობენ, რომ მათი სპეციალისტები სულ სხვაგვარად ითვლიან. არ ვიცი, რამდენად სანდუა ან კვალიფიციური, თქვათ, ჯგუფი მუშაობდა ამ ვიდეოს შემუშავებაზე, თუმცა აქტივისტები აღნიშნავენ, რომ რამდენიმე მილიონ ლარად აშენებული ესტაკადა არანაირ დადებით ეფექტს არ მოიტანს და არ მოახდენს არსებულ მონაკვეთში სატრანსპორტო ნაკადების გამტარიანობის გაუმჯობესებაზე არანაირ დადებით გავლენას. ერთი ის შემიძლია გითხრათ, რომ მე კიდევ უფრო მეტი კითხვა გამიშდა თავად ამ მეორე ალტერნატიული ვიდეოს მიმართ, ვიდრე ვთქვათ იმ განცხადებების მიმართ, რომელიც ამ საპროტესტო მოძრაობის წევრების მხრიდან კეთდებოდა, რომ არც ერთ შემთხვევაში ესტაკადები არ უნდა გაკეთდეს. ცოტა რთულია ასეთ შემთხვევაში, რაიმე ვთქვათ, არგუმენტებზე იყოს საუბარი. დისკუსიებით და ჯანსაღისთვის არსებობს ესეთი პლატფორმები, რომელზეც განსაზღვროთ, ჩვენს განკარგულებაშია ეგ თემას მოვიწვიოთ შესაბამისი სპეციალისტები და ვიმსჯელოთ, თუმცა არ ვიცი, ამგვარი სიმულაციები რამდენად იძლევა იმის საბოლოო დასტურს, რეალურად იქნება ეს ყველაფერი ამ ტრაფიკის გამტვირთველი თუ პირიქით. აქ უკვე სანდოობაზე დგას მეგონის საკითხი, ვის ვენდობით, მაგრამ რთულია რომელიმეს მიმართ კონდეს კონკრეტული დამოკიდებულება, როცა არ იცი ვინ რა ტიპის სპეციალისტები ან ვინ არიან თავად ამ ვიდეოების შემქმნელები. კარგი. მოკლედ მართლაც საკმაოდ რთულია განსაჯო ამ კონკრეტული ვიდეოთი ის რა ეფექტი შეიძლება კონდეს მეორე დონის დამატებამ ცინცაძე კარტოზიას ქუჩების კვეთაზე და კიდევ უფრო გასაკვირით დღევანდელ რეალობაში ისეთი მოთხოვნების არსებობა, როგორც ერთი ხელის მოსმით ავტოტრანსპორტის შემცირებას ეხება. ამაზეც გუშინიდან ბევრი ვისაუბრეთ და ახლა ისევ დროა საქმიანი დილის ანონსი რექტაიმის ფონზე გადავხედოთ. 20 აპრილს საქმიანად იწყებენ ირაკლი უჯმაჯურიძე
გიორგი არველაძე, გიორგი შაგიძე, კიდევ ერთი გიორგი, ამჯერად შერვაშიძე, ირაკლი კვარაცხელია და თორნიკე ხვიმიანი. წიგნის დროს ნინია მეჭერაშვილი და დათო გორგილაძე ანა ხარიბეგაშვილს უთმობენ. დილა საქმიანია TV პირველზე. ევროკავშირთან სავაჭრო ბრუნვა 28%, ხოლო DST-თან 30-ით გაიზარდა. ვაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის სპეციალური ღვინოების ჩამონათვალში ქართული ტრადიციული მეთოდებით დამზადებული ღვინის შეტანის საკითხი განხილვის შემდგომ ეტაპზე გადავიდა. კასპის რაიონის სოფელ მეტეხში ესპანურ-ქართული ინვესტიციით კერამიკული ნაწარმის საწარმო აშენდება. კიდევ ერთი ამბავი კომპანია Global Sell-ის წილს ბიზნესმენი თამას სომხიშვილის კომპანია ყიდულობს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია გარიგებაზე თანხმობის გაცემის საკითხს დღეს განიხილავს. საუბარია კომპანიის 10%-იან წილზე, რომელიც განათლების, მეცნიერებისა და ტექნოლოგიების განვითარების ფონდის ხვალინდელი წარმატებისთვის საკუთრებაში უნდა გადავიდეს, რისთვისაც მარეგულირებლის დასტურია საჭირო. ეს კომპანია, ანუ განვითარების ფონდი ხვალინდელი წარმატებისთვის მისი 100%-იანი წილის მფლობელი საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით ბიზნესმენი თამას სომხიშვილია. აი, რაც შეეხება საერთაშორისო ოპერატორ Global Sell-ს, ის 2010 წელს გახლავთ დაფუძნებული და კომპანია საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს დღევანდელ ხელმძღვანელს გიორგი ზვიადაძეს ეკუთვნის, რომელსაც აღნიშნული წილი სამართავად კანონის შესაბამისად მეუღლეზე გვანცა ხელაძეზე აქვს გადაფორმებული. რაც შეეხება ინვესტორს 1957 წელს დაბადებული სომხიშვილი 50 ყველაზე მდიდარ ქართველ შორის სახელდება და ამას Forbes-ი ადასტურებს. მისი სახელი რამდენიმე კომპანიას უკავშირდება, მას აქვს საკმაოდ აქტიური ბიზნეს ურთიერთობები ძმე პაპაშვილებთან. ბრიტანეთის მოქალაქეობის მქონე სომხიშვილი საქართველოში რამდენიმე პროექტს ახორციელებს და ქველმოქმედებითაც არის დაკავებული. ასევე Airline Technics-ის მთავარი ინვესტორია, რომელიც აფინანსებს სტუდენტურ პროექტს და გერმანიის საერთაშორისო უნივერსიტეტთან თანამშრომლობითაც საკმაოდ აქტიურად გამოირჩევა მიუნჰენის უნივერსიტეტზეა საუბარი. ცხადია, ეს არ არის ყველაფერი, ანა ლაპიაშვილის დროს დადგა, რომელიც ბიზნესის და ეკონომიკის ამბების საინფორმაციო კოლაჟს გთავაზობთ. პირველი კოლაჟით სულ რამდენიმე წამში ვიფრთხილებ პირდაპირ ეთერში და კიდევ ბევრ საინტერესო ამბავს გაიგებთ. ევროკავშირთან სავაჭრო ბრუნვა 28%-ით, DST-თან კი 30%-ით არის გაზრდილი. წლის პირველი 3 თვის განმავლობაში სავაჭრო ბრუნვამ ევროკავშირის ქვეყნებთან 820 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა, რაც წინა წლის მაჩვენებელზე 27.5%-ით მეტია დაახლოებით. 31.5%-ით არის გაზრდილი ექსპორტი, რაც 209.5 მილიონი ამერიკული დოლარია. იმპორტი კი 26.5%-იან ზრდას აჩვენებს, ეს ჯამში დაახლოებით 611 მილიონ დოლარი. ნიშნულზეა. საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვაში ამ ქვეყნების წილი 29% შეადგენს, მათ შორის ექსპორტში არის 28.3% და იმპორტში 29.3%. რაც შეეხება DST-ს ქვეყნებს, მათთან საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 2018 წლის იანვარ-მარტის პერიოდში 967 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. 48%-ით გაიზარდა ექსპორტი, რითაც ქვეყანამ 303 მილიონი დოლარი მიიღო. იმპორტი კი გაზრდილია 23%-ით. საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვაში DST-ს ქვეყნების წილი 34.6% იყო, მათ შორის ექსპორტში თითქმის 41% და იმპორტში 32.3%. 2018 წლის იანვარ-მარტის პერიოდში DST-ს ქვეყნებზე ჯამში მოდიოდა სავაჭრო დეფიციტის 27.6%. საქართველოდან იანვარ-მარტში ექსპორტზე 740 მილიონ 340 დოლარის პროდუქცია გავიდა. ეს არის 28.4%-ით მეტი, ვიდრე გასულ წელს ამავე პერიოდში. ამავე პერიოდში ექსპორტმა რეექსპორტის გარეშე შეადგინა თითქმის 555 მილიონი ამერიკული დოლარი, რაც 18.6%-ით მეტია წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე. მთლიან საექსპორტო კალათში უდიდესი წილი, ანუ 16% უკავია სპილენძის მადნებს და კონცენტრატებს.
ზრდა 20 მილიონს აღემატება. 11.9%-ამდეა შემცირებული ფეროშენადნობების წილი ექსპორტში, თუმცა წელს ამ ჯგუფმა 4.4 მილიონით მეტი მოუტანა მწარმოებელს. სამეულშია მსუბუქი ავტომობილები. აქ ძირითადად რეექსპორტია, რაც 1.8-ჯერ არის გაზრდილი. სხვათა შორის აღსანიშნავია და აუცილებლად ცალკე გამოსაყოფია, რომ ტოპ 10-ში სიგარეტები და თამბაქო წელს პირველად არის ამ შემთხვევაში ჩამონათვალში მოხვედრილი. ვაზის და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის სპეციალური ღვინოების ჩამონათვალში ქართული ტრადიციული მეთოდებით დამზადებული ღვინის შეტანის საკითხი განხილვის შემდეგ ეტაპზე გადავიდა. პრეზენტაცია ქართული ტრადიციული მეთოდებით დამზადებული ღვინის შესახებ პარიზში გაიმართა ΟΗՎ-ის ოფისში ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მონაწილეობით. ΟΗՎ-ის სამუშაო ჯგუფი ამ მსჯელობის შემდეგ საკმაოდ დიდ მხარდაჭერას პოულობს პროცედურების შესაბამისად. მიმდინარე წლის შემოდგომაზე ΟΗՎ-ის გენერალურ ასამბლეაზე აღმასრულებელი კომიტეტის ხდომაზე მორიგი განხილვა უნდა შედგეს. 2017 წელს ვაზის და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციამ დაჩქარებული წესით განხილვაში მიიღო ქართული მხარის წინადადება, რომ ქართული ტრადიციული მეთოდებით დამზადებული ღვინო, ანუ ჭაჭაზე დადუღებული ღვინო ΟΗՎ-ის სპეციალური ღვინოების ჩამონათვალში შევიდეს. საქართველოს ბანკმა კი ტურისტებისათვის ტურისტ კარტი შექმნა, როგორც ბანკში აცხადებენ, ვიზიტორი ბარათით მგზავრობის საფასურს მეტროში, ავტობუსში, სამარშრუტო ტაქსში და საბაგიროთი მგზავრობისას გადაიხდის. გარდა ამისა, ისარგებლებს ფასტაკლებითაც ტურისტულ კომპანიებში, სავაჭრო ობიექტებში, კაფე-ბარებსა და რესტორნებში, ასევე მუზეუმებში. ტურისტ კარტის გადახდა შესაძლებელია ყველგან ნებისმიერი ბანკის პოსტერმინალით და როგორც თავად ბანკში აცხადებენ, ბარათი 10 ლარი ეღირება და ის ანგარიშით შეძენის თანავე შეივსება. გარდა ამისა, ტურისტ კარტს მოყვება ასევე საჩუქარი 1000 მეგაბაიტის ინტერნეტით. ავსტრიული სატრანსპორტო და ლოჯისტიკური კომპანია გებრუნდერ ვაისიკი საქართველოში ტერმინალის გაფართოებაში დამატებით 2 მილიონი ევროს ოდენობის ინვესტიციას განახორციელებს. კომპანიის მმართველის საბჭოს წევრმა განაცხადა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან გიორგი კვირიკაშვილთან შეხვედრისას ამის შესახებ. მისი თქმით, კომპანია საქართველოში განხორციელებული ინვესტიციით კმაყოფილია და მიესალმება განვითარების დინამიკას, რომელიც ქვეყანაში არსებობს. ხობში შპს მარსმა დაფნის გადამამუშავებელი საწარმო აამუშავა. ხობის მუნიციპალიტეტის ინფორმაციით ახალგახსნილ საწარმოში პირველ ეტაპზე 15, ხოლო საწარმოს სრული დატვირთვით ამუშავების შემთხვევაში 100-მდე ადამიანის დასაქმებას მოახერხებს. პროექტში განხორციელებული ინვესტიციის მოცულობა 2 მილიონი ლარია. ქარხანაში თანამედროვე მანქანა-დანადგარებით არის სრულად სამუშაო პროცესი აღჭურვილი. ადგილობრივ ნედლეულზე დამზადებული პროდუქციის ექსპორტი კი აზერბაიჯანის და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში მოხდება. სოფელ მეტეხში კი ესპანურ-ქართული ინვესტიციით კერამიკული ნაწარმის საწარმო უნდა აშენდეს. წარმოების დაწყებისათვის კომპანია 2.15.256 ევროს ინვესტიციას განახორციელებს და ჯამში 24 ადამიანს დაასაქმებს. საწარმო წელიწადში სულ მცირე 55,000 ტონა კერამიკულ აგურს აწარმოებს, რომლის რეალიზაცია ადგილობრივ ბაზარზე არის დაგეგმილი. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ პროგრამის საქართველოში ფარგლებში კერამიკა ელ ტორენტეს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული კასპის მუნიციპალიტეტის სოფელ მეტეხში მდებარე 28,155 კვადრატული მეტრის უძრავი ქონება გადასცა ამ საწარმოს მუშაობისათვის. ეს სიახლეების პირველი ნაწილი იყო ბიზნეს სიახლეების სკოლაში. ახლა დრო არის, რომ სავალუტო მიმოხილვას გავეცნოთ. დოლარი გაუფასურდა 2 ლარი და 42 თეთრი არის მოყარად ლართან მიმართებაში. ლარი ევროსთან მიმართებაში 3 ლარზე არის კვლავ, ლირა 59 თეთრია. 3 ლარი და 44 თეთრი ღირს 1 ფუნტ სტერლინგი. ირანმა იმპორტის გარიგებისას შეერთებული შტატების დოლარში დადება გარიგებების დადება აკრძალა. Forbes-ის ცნობით ქვეყნის საბაჟო ორგანოები აღარ დაამუშავებენ სასაქონლო დეკლარაციებს.
რომლებიც დოლარის ტრანზაქციას მოითხოვენ. იმპორტიორებს შეუძლიათ დოლარი შეცვალონ ევროთი ან ქვეყნის ეროვნული ნაციონალური ვალუტით, რითაც მიმდინარეობს ვაჭრობა. და აცხადებენ, რომ საერთაშორისო სავაჭრო გარიგებების ჩაშლა არ მოხდება, რადგან ამ დროისთვის დოლარი საგარეო სავაჭრო ოპერაციებში მცირე წილს იკავებს. დოლარის გამოყენების შეზღუდვის ერთ-ერთი მიზეზია ირანული რეალის ვარდნა. წლის დასაწყისიდან რეალი 8% დაეცა და გააგრძელებს იდეაში 2017 წლის ბოლოს ამ ვარდნას. დასაწყისში აღნიშნე კიდეც ნავთობის ფაზის ბოლო 3 წლის რეკორდებთან დაკავშირებით გაძვირებას ექსპერტები ნავთობის მარაგების შემცირების შესახებ ინფორმაციას უკავშირებენ. ცხადია, შეერთებულ შტატებში ბრენტის მარკის ნავთობის ივნისის ფიუჩერსების ფასი ლონდონის ბირჟაზე უკვე 0.6% არის გაზრდილი, ხოლო მსუბუქი WTI-ის ფასი მაისში მოწოდების პირობებით ნიუ-იორკის ბირჟაზე 55% გაძვირდა და ბარელზე $68 გადააჭარბა. ეს მაჩვენებელი ამ მარკის ნავთობზე ყველაზე მაღალია 2014 წლის 4 დეკემბრის შემდეგ. და ბოლოს ენერგეტიკის სამინისტრომ შეერთებული შტატებისას გაავრცელა ინფორმაცია, რომლის თანახმადაც 13 აპრილს დასრულებული შავი ოქროს მარაგები ქვეყანაში 1,1 მილიონი ბარელით შემცირდა, რაც ორჯერ და მეტად აჭარბებს ექსპერტების საპროგნოზო მაჩვენებელს. ამინდის პროგნოზის დროა სულ მალე გაგაცნობთ გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციას. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. სრულად საგაზაფხულო ამინდია საქართველოს მასშტაბით ზოგან წვიმს, ზოგან მზეა, ზოგან ქარი და ზოგანაც თოვლჭყაპი. უფრო კონკრეტულად სად და როგორ რა ხდება, ამას უკვე გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციაზე დაყრდნობით გაგაცნობთ. ამინდი განპირობებული იქნება დღეს შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, დღის მეორე ნახევრიდან ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით, აღმოსავლეთ საქართველოს შესაძლოა იყოს სეტყვაც, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და ზოგან დრო გამოშვებით გაძლიერდება კიდეც. სოხუმში იწვიმებს და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 14 გრადუსი, ბათუმში ხანმოკლე წვიმა და ელჭექია მოსალოდნელი, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 16 გრადუსს მიაღწევს, ისევე როგორც ქობულეთში, ფოთში იწვიმებს და 17 გრადუსი იქნება, ქუთაისშიც იწვიმებს და 15 გრადუსი იქნება, ზუგდიდში კი 14 გრადუსს ვარაუდობენ და აქაც წვიმა მოსალოდნელი. ოზურგეთში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით, მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 18 გრადუსი, ონში მხოლოდ 10 და აქაც წვიმას ველოდებით. გორში 16 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს, ცხინვალში 15 გრადუსი და წვიმა მოსალოდნელი, მარნეულში კი უნალექო მზიანი ამინდი იქნება და 17 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევე როგორც რუსთავში. ახალციხეში იწვიმებს სამაგიეროდ და 14 გრადუსი იქნება ანალოგიურად ბორჯომში და ბაკურიანში, სადაც მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 6 გრადუსი. აი ახალქალაქში კი თოვლჭყაპია მოსალოდნელი და 4 გრადუსი. სტეფანწმინდაშიც თოვლჭყაპს ველოდებით, მაგრამ აქ 5 გრადუსს მაქსიმალურ ტემპერატურას. თელავში უნალექოდ ჩაივლის დღე და იქნება 18 გრადუსი. დედაქალაქს რაც შეეხება, ყველაფერი ერთად იყრეს თავს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დღის ბოლოს შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც დრო გამოშვებით გაძლიერდება კიდეც და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 18 გრადუსი. თოვლჭყაპს არ ველოდებით დედაქალაქში. მადლობა ანა, გავიდეთ რეკლამაზე და სულ მალე ძალიან საინტერესო ამბებით დაგიბრუნდებით. მე თვითონაც არ ვიცოდი, რომ ქვეყანაში არსებობდა საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სახელმწიფო სააგენტო. მის ხელმძღვანელს უმასპინძლებთ რამდენიმე წუთში, მანამდე რეკლამის დრო არ დავე პირველზე დატყვით, ისიც საინტერესოა და სულ მალე საკმაოდ საინტერესო ინტერვიუ. დევნილთა პროფესიული განათლების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში ყველა დევნილს, რომელიც 2017-19 წლებში სახელმწიფო პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში ჩაერიცხა, საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს სწავლის პერიოდში ტრანსპორტირების ხარჯებს აუნაზღაურებს. როგორც შეიძლება მსურველები ამ პროგრამაში ჩაერთონ და რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს ბენეფიციარი, რომელ ქალაქებზე გავრცელდება ეს შესაძლებლობა, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან. ირაკლი უჯმაჯურიძე, საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს დირექტორი არის საქმიანი სტუმარი.
თუმცა როგორც გიორგიმ დაანონსა, ჯერ თავად სააგენტოზე გვექნება მეგონა შეიძლება. ღირს აღნიშნოთ, რომ საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტო იყო მართლაც თავად ინიციატორი, რომ ამ სტრუქტურასთან დაკავშირებით მომხდარიყო მეტი ინფორმირება საზოგადოების, ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ დღეს გვექნება საშუალება სააგენტოს დირექტორს გავესაუბროთ და როგორც ანამ უკვე მოგახსენათ, ირაკლი უჯმაჯურიძე დილიდან ჩვენთან ერთად არის. დილა მშვიდობის ბატონო ირაკლი. დილა მშვიდობის. კი მოვასწარით გასაუბრება, გუშინ გავეცანით მაქსიმალურად ინფორმაციებს, თუმცა ვიდრე თვითონ პროგრამაზე გადავალთ, ცოტა მეტი სააგენტოს შესახებ, რომელიც იდეაში მაინც 2015 წლიდან უნდა ავთვალოთ მისი შექმნა, თუ ეხა მაინდა-მაინც პირადობის მოტყვა გვაინტერესებს იყოს ბატონო 2014 წლის დეკემბერი, მაგრამ 2015 წლიდან მოყოლებული დღემდე სააგენტო, რომელიც არის 12 კაციანი, რა საქმიანობს და რა არის მისი დანიშნულება. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს, მოგესალმებით თქვენ. ანუ ჩვენი სააგენტოს ძირითადი მიზანი არის საარსებო წყაროების შექმნა დევნილი მოსახლეობისათვის. საარსებო წყაროები განსხვავებით დაუშვათ ეკონომიკის სამინისტროს შესაბამისი სააგენტოსი, ჩვენი სეგმენტი აბსოლუტურად სხვა, ჩვენ არა ვართ ბიზნესზე ორიენტირებული, ანუ ბიზნესის განვითარებაზე არ მუშაობთ, ჩვენ მუშაობთ ისეთ ადამიანებს, რომლებსაც აი უკიდურესი სიღარიბესა და აი სიღარიბეს შორის რომ ეს არის ძირითადი სამიზნე. თუმცა ასევე მეორე იდეა ჩვენი სააგენტოს არის სხვადასხვა სახელმწიფო წარმატებულ პროგრამებში, მაგალითად ისეთი როგორც არის განათლების სამინისტროს პროფესიული სასწავლებლების პროგრამა, მსგავს პროგრამებში დევნილების ჩართვა. იმიტომ რომ ერთ-ერთი იდეა სწორედ ამ ჩვენი პროფესიული სასწავლებელთან მიმართებაში გახდა 2015 წელს ჩატარებული კვლევა, რომელიც ჩვენი თხოვნით ევროკავშირის ერთ-ერთმა ექსპერტმა ჩაატარა, სადაც გამოჩნდა ის, რომ დევნილებს სწავლის სურვილი ძალიან დიდი აქვთ, მაგრამ აი ეს რუკა რო ნახოთ, სად არის განლაგებული სახელმწიფოს პროფესიული სასწავლებლები, დავინახოთ, რომ აი მაგალითად იგივე შიდა ქართლში, თუ გვინდა რომ ვისწავლოთ პროფესიულ სასწავლებელში, უნდა ვიაროთ გორში. და შიდა ქართლი იმდენად დიდია, რომ ანუ გადაადგილების საშუალება განსაკუთრებით სოციალურად დაუცველ ახალგაზრდებს და არ აქვს მნიშვნელობა თუნდაც ასაკში მყოფ ადამიანებს ძალიან უჭირთ, ხო? და ერთ-ერთი იდეა სწორედ ეს გახდა ჩვენი, რომ ანუ ჩვენ ვთქვით, რომ 2013 წლიდან თუ სწავლა არის უფასო, თუ 2015 წელს USAID-ის ერთ-ერთმა პროექტმა და სხვადასხვა პროექტებმა დადეს, რომ ყოველი მეორე ადამიანი პროფესიულ სასწავლებელს ვინც ამთავრებს საქმდება, მაშინ ეს არის სწორედ ის, რაც ჩვენთვის არის მისაღები. და ამის მერე დავიწყეთ ჩვენ პირველად იყო საპილოტე, სადაც მხოლოდ სოციალურად დაუცველ ადამიანებს ვეხმარებოდით ტრანსპორტის გადაადგილებაში. და პირველად ასამბლეა დევნილი სტატუსით ბატონო ირაკლი თავისთავად ცხადია, ანუ ეს თავიდანვე ვთქვი, რომ ჩვენი სააგენტოს შემოიფარგლება არის მხოლოდ დევნილი და სულ რამდენიმე თვე არის ასევე დაემატა ეკომიგრანტები. დიახ, ანუ ჩვენ ვსაუბრობთ ახლა მხოლოდ დევნილებზე. შესაბამისად, ყველა დევნილი, ვინც იყო სოციალურად დაუცველი და ვისაც ჰქონდა შესაბამისი გულ 100,000-ის ქვემოთ, უფინანსებდით მგზავრობას. და ჩვენ ახლა 161 ადამიანმა მოგმართა 2017 წელს და 161-დან უბრალოდ 6 იყო, რომელიც უბრალოდ დავიწუნეთ იმის გამო, რომ ამ პროგრამის ერთ-ერთი მოთხოვნა არის თუ 2 კილომეტრი არის დაშორება თქვენ სასწავლებელსა და სახლ შორის, მაშინ არ უზრუნველყოფთ. ახლა ჩვენ გვაქვს მაგალითად ერთ-ერთი პროფესიული სასწავლებელი, სადაც აი ფაქტიურად იგივე შენობაში არიან დევნილები ცხოვრობენ. ანუ რეალურად ფეხით სიარული, იმიტომ ჩვენი მიზანი არის მხოლოდ ტრანსპორტის ხარჯის დაფარვა და პროფესიულ სასწავლებელთან მუდმივად ხდება ყოველი თვის ბოლოს დადარება, ეს დევნილი დადის, რომელიმე დღე ხო არ გააცენა, ანუ თუ ის აცდენს რომელიღაცა დღეს, თავისთავად ცხადია იმ დღის საფასურს ჩვენ არ უნდა ზღაურებთ. ეს პროექტი იმდენად საინტერესო და წარმატებული აღმოჩნდა, რომ ამის შემდეგ 2017 წელს თქვით, რომ ჩვენ არა მხოლოდ სოციალურად დაუცველ დევნილებზე, არამედ საერთოდ აბსოლუტურად ყველა დევნილზე, რომელიც პროფესიულ სასწავლებელში ჩააბარეს, ყველას დაუფარავდით მგზავრობას და ამის შემდეგ იმდენად საინტერესო ადამიანებმა მოგვმართა ჩვენთვის, იმიტომ რომ ერთ-ერთი ჩვენი ყველაზე მთავარი პრიორიტეტი ჩვენი სააგენტოს ბოლო 2 წლის განმავლობაში არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი და ასევე მარტოხელა მშობელი. და ესეთი ადამიანების ხელშეწყობა დავიწყეთ. ჩვენ მაგალითად ერთ-ერთი ადამიანი ჩვენ რეალურად ეხლა ამჯერად 3 ადამიანს, რომელიც არის სპეციალური საჭიროების მქონე, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანს
ტაქსს უფინანსებთ, იმიტომ რომ იმის გადაადგილება უბრალოდ საზოგადოებრივ ტრანსპორტში, მიუხედავად მე თბილისზე არ მაქვს საუბარი, რეგიონებზედაც რეგიონებშიც არის. გადავართ ჯამში რომელ რეგიონებს ეს არის აბსოლუტურად ყველგან. ეს მთლიანად ყველა საქართველოს მთლიანად მოიცავს, ეს არა განსხვავება ქალაქი იქნება, სოფელი იქნება, ჩვენ მაგალითად ერთ-ერთი კი რამდენიმე ათეულობით ბავშვი ყავს. ბავშვი არა, ხაზი მინდა გავუსვა და სხვადასხვა პირველი ადამიანი, ვისაც კონტრაქტი გავაფორმოთ, იყო 67 წლის კაცი. დიახ, რომელიც ზოოვეტის დასახლებიდან დადიოდა გპ-ში, დაამთავრა თუ არ ვცდები. ანუ ეს 67 წლისა. დიახ, 67 წლის. რა პროფესია ხო არ გახსოვთ? ეს იყო ეს რა ქვია ინჟინერიასთან დაკავშირებული. დიახ, თუ არ ვცდები, ამდენად ეხლა. ანუ ეს არის ეს 14 წლიდან ზემოთ არის, ეს არა აქვს მნიშვნელობა და ბიზნეს გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე, ბატონო ირაკლი, ძალიან მნიშვნელოვანია ფონდები, საიდანაც თქვენ აფინანსებთ ამას ყველაფერს. მნიშვნელოვანია გადასახადის განმხდელებმა, ვინც არიან ჩვენი ძირითადი მაყურებლები, იცოდნენ საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს ძირითადი დონორი ვინ არის, სად არის სახელმწიფო. თქვენ ახსენეთ რამდენიმე საერთაშორისო სააგენტო, რაც უკვე ჩემთვის პირდაპირ მინიშნება იყო, რომ თქვენ დონორებზე, უცხოურ დონორებზე გადიხართ. ცოტა მეტი ამის შესახებ შეიძლება. დიახ, ოღონდ იმ პირობით რომ მე ამას მოვუბრუნდეთ, იმიტომ რომ ეს პროგრამა არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. ანუ ჩვენ როგორც თავიდან აღვნიშნეთ, ბოლო 2 წლის განმავლობაში ჩვენ რაღაც გარკვეულ თანხას, ძალიან მცირე თანხას ხარჯავთ სახელმწიფო ბიუჯეტიდან, მაგრამ ძირითადი თანხები, მაგალითად იგივე წინა წელს და იმის 2016-2017 წელს ჩვენ ხოდა ევროკავშირისგან. მიღებული ევროკავშირის გრანტით ჩვენ 1000-ზე მეტი ბენეფიციარი დავაფინანსეთ, ესენი იყვნენ მხოლოდ ის ხალხი, რომელსაც ოჯახში ყავდათ პირველი და მეორე ჯგუფის აი მნიშვნელოვანი და მკვეთრად გამოხატული შეზღუდვის მქონე პირი, ვისაც ოჯახის წევრი, ვისაც ყავდა მარტოხელა მშობელი. ამასთანავე ჩვენ 48 საბავშვო ბაღის რის შემთხვევაში რეაბილიტაცია ან აღჭურვა იმისათვის რომ 2020 წელს აკრედიტაცია გაიაროს იმ ბაღმა, რომელიც ერთ-ერთი წინასწარ დაანონსებული თუ აკრედიტაციას ვერ გაიაროს 2020 წლის მერე ბაღებს გაუჭირდებათ, ასე ვთქვათ, ფუნქციონირება და სწორედ ისეთი 48 ბაღი ავარჩიეთ, სადაც დევნილი ბავშვები დადიან. ოღონდ სადაც დადიან ისეთი ბავშვები, რომლებსაც ოჯახში ყავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, ანუ ყველა დევნილზე არ ვრცელდებოდა ეს პროგრამა, ან დაუშვათ არიან მარტოხელა, ანუ ან მამის, ან დედის გარეშე, როდესაც ბავშვები იზრდებიან და ესეთი მე ძალიან ვამაყობ იმით, რომ 20 ბაღი არის და ასე ვთქვათ, რეაბილიტირებული ან განახლებული სხვადასხვა ინვენტარით, ეგრეთ წოდებულ საოკუპაციო ზოლთან. ერთ-ერთი პროექტი, რომელსაც ეხლა დავიწყეთ ჩვენ და ძალიან დიდი სურვილი მაქვს ეხლა თუ გვისმენს, სწორედ ისეთი დევნილები, რომლებსაც ეს ეხებათ. დავიწყეთ USAID-ის ერთ-ერთ ძალიან წარმატებულ პროექტთან, ზრდასთან. ეს ეხება იმ ბენეფიციარს, რომელსაც უკვე მიიღო დევნილთა სამინისტროდან სახლი სოფლად. და სოფელში მას ვეხმარებით ინტეგრაციაში, იმიტომ რომ ერთ-ერთი ჩვენი იდეა სწორედ არის არა მხოლოდ, ანუ ეს საარსებო წყაროები, ეს არის იდეა, მის მდგომარეობის იმის სოციალურ-ეკონომიკური ინტეგრაცია მოხდა შეიძლება. მაგალითად ადამიანი, რომელიც თბილისში ცხოვრობს, ან ზესტაფონში ცხოვრობს და გადაწყვიტავს, რომ ის წავიდეს სოფელში, ის მისთვის სრულად ახალი გარემო არის. და სწორედ ესეთი იდეა არის, იმიტომ რომ ეს ძალიან საინტერესო პროგრამაა, USAID-ის, რომელიც ეხმარება საქართველოს მოსახლეობას, საქართველოს მოქალაქეებს, სწორედ საოკუპაციო ზოლთან. ეს არის სამეგრელო, ეს არის გორი, ისა შიდა ქართლის რეგიონი, თუმცა ასევე მარნეული წალკა, ახალქალაქი და სწორედ ანუ ჩვენი საერთიანებული თანხებით დღეს რამდენიმე განაცხადი უკვე ამ კვირას მივიღეთ, თვის ბოლომდე გვაქვს ამ განაცხადების მიღება და ჩვენ 240 კვადრატ სასათბურე მეურნეობას რეალურად აი თავიდან ბოლომდე უშენებთ, ხოლოდ მისი თანადაფინანსება არის, ანუ ის რო იყიდოს ის ასე ვთქვათ, ის თესლი, რომლითაც ის რაღაცას მოიყვანს. ჩვენ არ ზღუდავთ იმას. უკვე კონკრეტული ის საენერგიო შეიძლება ზოგმა რაღაცა მარტივი მისი გადასაწყვეტი არის. კაი, პირობა ძალაშია უბრუნდებით ამ თემას, იმიტომ რომ უკვე ნელ-ნელა დასასრულისკენ ხდება. ანუ ერთ-ერთი თემა, რომელიც მე გითხარით, რომ დავიწყეთ სოციალურად დაუცველებისგან, მე გავაცელეთ აბსოლუტურად ყველგან. ეხლა ერთ-ერთი ბოლო, რომელიც წინა წელს ასე ვთქვათ, საპილოტოდ ჩაუშვით და ძალიან გაამართლა, ეს არის თუ ადამიანი წარმატებით ამთავრებს პროფესიულ სასწავლებლებს, მას ხვდობთ სახელობო იარაღს. ანუ მაგალითად შემდუღებელი რომ დაამთავრებს, მას ხვდობთ აპარატს. თუ დაუშვათ ადამიანი დაამთავრებს რაღაცა
IT მიმართულებით, მაგალითად, რაღაც კომპიუტერს, მსგავს არამის თავის პროგრამები და წინა წელს ჰქონდა პირველი, როდესაც 50 დევნილი დავაფინანსე. ზოგი საგერავი მანქანით, ზოგი რაღაც. ოღონდ ეს არის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო, შესაბამისად არ იყო დევნილების შეყვანილი. ყველაზე მთავარია 2016-2017 ან 2018 წელს როცა გაქვს დამთავრებული. ანუ ესეც არის გარკვეულ კვლევებთან და გარკვეულ ექსპერტებთან საუბრის შემდეგ, იმიტომ რომ შეიძლება მე მაგალითად დავამთავრე რაღაც ერთ-ერთი სასწავლებელი აღარ ვიტყვი რაღაცა 15 წლის წინ და მე დავუშვათ იმის მერე ამ მიმართულებით არ მიმუშავე და ძალიან რთული არის ეხლა რომ ის უნარები მქონდეს შენარჩუნებული. არა რეალურად ვისაც სურვილი აქვს არწმუნებთ როცა პროგრამა პროფესიული სასწავლებლის უფასო არის, როცა გადაადგილებასთან დაკავშირებით პრობლემა მოხსნელი არის, ეს კურსი თუნდაც ახლიდან გაიარონ და შეეძლებათ თავისუფლად რომ ირაკლიმ რაც თქვა ის არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ხაზი გაუსვათ რა კრიტერიუმები და რა საბუთებია საჭირო კიდევ ერთხელ გაუსვათ ხაზი რომ აქ აღრევა არანაირი კრიტერიუმი არ არის ერთადერთი ანუ ყველაზე მთავარი არის რომ ვისაც ეხლა ჩვენი სააგენტოს თვითონ საიტი არის რაღაცა www.livelihood.gov.gr რომელიც ძალიან რთული არის ქართულადაც გამოსათქმელია თუმცა Facebook-ში საარსებო წყაროების სააგენტო გვერდი რომ მოიწეროს იქ არის ჩამოთვლილი მარტივია ეს არის განაცხადი უნდა იყოს ბოლომდე შევსებული უნდა იყოს პირადობის მოწმობა ასლი თანდართული შეუძლიათ ჩვენთან მოიტანონ ეს ან დაასკანერონ და სხვადასხვა პროგრამებზე უბრალოდ თქვენი დროც ახლა შეზღუდულია უბრალოდ აღარ დავიწყო ეს არის ძალიან მარტივი განაცხადი რომელსაც ავსებ და აგზავნი ჩვენთან იმ 60 და ბოლო კითხვა იმ 67 წლის ადამიანმა თუ მოასწრო რაიმე საჩუქრის მიღება რომელმაც ტექნიკური უნივერსიტეტი არ შემოუტანია კი რატო მაგრამ ანუ ასაკი არ მინდა დავთქვა, მაგრამ რამდენიმე წლით უმცროსმა ადამიანებმა მიიღეს გავსილას. კი, ანუ ეს პირიქით ეს არის ერთ-ერთი ყველა წარმატებული პროგრამა სწორედ იმისთვის არის, რომ ადამიანმა შეიძლება რაღაცა თავიდან ძალიან უნდა დედას რომ იურისტი გამოსულიყავი და მე მეველე გახდი ხო როგორც იმ უდიპლომო საერთაშორისო რო არის რა და შესაბამისად ვინც გახდება მეველე მიიღებს შესაბამის ამუნიციას თუმცა დიდი იმედი მაქვს რომ ეხლა მეველეებზე უფრო მეტად კარგი იურისტები დაჭირდება ჩვენს ქვეყანას ირაკლი უჯმაჯურიძე საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს დირექტორი მადლობა მას სტუმრობისთვის იმედია და სულ მალე რამდენიმე წუთში მასთან ინტერვიუს და საუბარს ნახავთ bm.gr-ზე სადაც ასევე იქნება უფრო მეტად იდენტიფიცირებული ის საიტები და Facebook-ის ის გვერდები სადაც დაინტერესებულმა პირებმა შეგიძლიათ მიმართოთ და ისარგებლოთ ამ სერვისებით და შესაძლებლობებით მადლობა მას სტუმრობისთვის ჩვენ ახლა გავაცილოთ სტუმარს და სულ მალე დაგიბრუნდებით ბიზნესის და ეკონომიკის ახალი ამბებით დაიხურება თუ არა დღებული შახტი, რაზეა დამოკიდებული კომპანიის გადაწყვეტილება და რა ვადებზე საუბრობს საქნახშირი. უახლოეს პერიოდში საქართველოში გერმანულ ევროპასთან ერთად ელექტროავტობუსების წარმოება და ექსპორტზე გატანაა დაგეგმილი. სამსახურის მაძიებელთა განათლებისათვის სოციალური მომსახურების სააგენტომ პროფესიული მომზადება გადამზადების პროგრამა დაიწყო. პროფკავშირების ინიციატივით ჯანდაცვის სამინისტროში სამმხრივი კომისიის რიგარეშე სხდომა გაიმართა. სხდომის კონკრეტული შედეგი ჯანდაცვის მინისტრმა გვამცნო. დავით სერგეენკო ამბობს, რომ მიღწეულია შეთანხმება, რომ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ექსპერტები უნდა ჩაერთონ ტყიბულის შახტების შემოწმებაში და დადონ რეპუტაციული და სანდო დასკვნა. შესაძლებელია თუ არა შახტებში მუშაობა, ექვემდებარება თუ არა ის რეაბილიტაციას და თუ უნდა დაიხუროს საერთოდ. სამმხრივ კომისია შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ჯანდაცვის მინისტრმა იმედიც გამოთქვა, რომ შემოწმების პროცესი ოპერატიულად დაიწყება, რადგან ILO მსგავს მიმართვებზე ყოველთვის სწრაფად რეაგირებს. შრომის საერთაშორისო ორგანიზაციიდან მოვიწვევთ შესაბამის ექსპერტებს, ეს იქნება განსაზღვრელი იმისათვის, რომ სავარაუდო მაგალითად სცენარები, რომ შრომის უსაფრთხოების გარკვეული სტანდარტის უზრუნველყოფა შეიძლება აი ამ და ამ ტიპის ჩარევებით, მეორე შეიძლება იყოს სავარაუდო შედეგი, რომ იმდენად დიდი ჩარევა ჭირდება, იმდენად დიდი ინვესტიცია ჩარევა ჭირდება, რომ საკუთრივ წარმოებამ დაკარგოს აზრი, ასე ვთქვათ, და მესამე თეორიულად დასაშვებ ვარიანტებს ვიძახი, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ ინდუსტრიაში და საწარმოოში პრაქტიკულად შეუძლებელი არის შრომის პირობების უსაფრთხოების დაცვა.
ინდუსტრიული ჯგუფის გენერალური დირექტორი კი ამბობს, რომ ისინი დაელოდებიან შემოწმების დამთავრებას და შემდეგ მიიღებენ გადაწყვეტილებას უღირს თუ არა კომპანიას შახტების ფუნქციონირება. კელენიძის თქმით, კომპანია საქნახშირი მომგებიანი არასდროს ყოფილა. აქვე შეგახსენებთ, რომ ტყიბულის შახტებში დაახლოებით 1500 ადამიანია დასაქმებული. ინდუსტრიული ჯგუფის პოზიციიდან გამომდინარე, ჯანდაცვის მინისტრმა ასევე იგვიპასუხა კითხვაზე, თუ რა გეგმები აქვს სახელმწიფოს იმ შემთხვევაში, თუ ინდუსტრიული ჯგუფი შახტის სამუდამო დაკეტვაზე მიიღებს გადაწყვეტილებას და რა ბედი ელის იქ დასაქმებულებს. არ ფიქრობ, რომ ესე მარტივი იყოს, რომ უბრალოდ კარებივით გაიღოს და დაიხუროს, ამას თავისი პროცედურები ექნება, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ყველანაირად მნიშვნელობა აქვს, რომ ტყიბულის მოსახლეობის დასაქმება არ იყოს დამოკიდებული მხოლოდ ერთ საწარმოზე და არის მონახაზები, მოსაზრებები, რომ იქ სხვა მიმართულებითაც შეიქმნას ესეთი საწარმოები, რომლებიც ეგრეთ წოდებული დივერსიფიკაცია დასაქმების, რომელიც არ გახდის იქაურ მოსახლეობას მხოლოდ ამ ერთ საწარმოზე დამოკიდებულს. კომპანია ფრეგობას თბილისში სადემონსტრაციოდ პირველი ელექტროავტობუსი შემოყავს. კომპანიაში განმარტავენ, რომ უახლოეს პერიოდში საქართველოში გერმანულ ევროპასთან ერთად ელექტროავტობუსების წარმოება და ექსპორტზე გატანა იგეგმება. კომპანიის ინფორმაციით, თბილისის მერიის სატრანსპორტო კომპანიასთან შეთანხმების მიხედვით 2 კვირის განმავლობაში ელექტროავტობუსის 61 ნომერი ავტობუსის ხაზზე იმოძრავებს. სადემონსტრაციოდ ჩამოყვანილი ელექტროავტობუსის სიგრძე 12 მეტრია და მგზავრებზე 35 სავარძელია გათვლილი. სასტუმრო რუმსში კი საქართველოსა და ბრაზილიას შორის დიპლომატიური ურთიერთობების 25 წლისთავთან დაკავშირებით ბიზნეს ფორუმი გაიმართა, რომელში მონაწილეობაც ბრაზილიის და ქართული ბიზნესის სექტორის წარმომადგენლებმა მიიღეს. შეხვედრაზე განხილული იყო ორმხრივი ეკონომიკური თანამშრომლობის პერსპექტივები. აღსანიშნავია, რომ უახლოეს მომავალში ექსპორტის განვითარებისათვის ქართული დელეგაციის ბრაზილიაში გაგზავნა იგეგმება. მისის მიზანი არის ბრაზილიის და ქართული ეკონომიკის უფრო ფასილიტაცია, ვაჭრობის გააქტიურება, რადგან ჩვენ რამდენიმე კომპანია ყავს, რომელიც უკვე იმპორტით არის დაკავებული ბრაზილიიდან, თუმცა იგეგმება B2B შეხვედრები კომპანიას სავის ორგანიზებით და ბრაზილიის საინვესტიციო პოტენციალის განვითარების სააგენტოს მიერ. მე წარმოვადგენ ერთ-ერთ ბრაზილიურ კომპანია ამაზონიას, რომელსაც აქვს ინტერესი გააფართოვოს თავისი ექსპორტი და საამისოდ სწორედ საქართველოს და სომხეთის შევარჩიეთ. აქ პირველად ვარ, თუმცა მე მსმენია თქვენი ქვეყნის შესახებ და ვიცი, რომ საქართველოს ბიზნესის განსავითარებლად კარგი ადგილია. საქართველოსა და ბრაზილიას აქვს დიდი ეკონომიკური პოტენციალი განსაკუთრებით სოფლის მეურნეობაში, რადგან ჩვენი ქვეყანა ფლობს თანამედროვე ტექნოლოგიებს და ბრაზილიაც მზად არის გაგიზიაროთ ეს გამოცდილება. ასევე გვაქვს ინფორმაცია, რომ თქვენ აწარმოებთ ისეთ საკვებ პროდუქტებს, რომელიც შესაძლოა საინტერესო იყოს ბრაზილიისთვის, რადგან ჩვენ ღვინის ერთ-ერთი მსხვილი იმპორტიორი ქვეყანა ვართ მსოფლიოში. გარდა ამისა, უნდა აღვნიშნო ტურიზმის სფერო, რადგან ბრაზილიელებმა არ იციან, რომ არსებობს ასეთი შესანიშნავი ქვეყანა, რომელთანაც უვიზო მიმოსვლა გვაქვს და ყველასათვის ღიაა. ამიტომ ჩვენ გვჭირდება რეკლამა გავუწიოთ ქართულ ტურიზმს ბრაზილიაში. საქართველოს მთავრობის საპარლამენტო მდივნად ნათია მიქელაძე დაენიშნა. ახალი საპარლამენტო მდივანი პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე წარადგინა. ყველანი კარგად ვიცნობთ, მას ძალიან მდიდარი გამოცდილება აქვს საჯარო სექტორში და ის მუშაობდა როგორც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის, ასევე ფინანსთა და ენერგეტიკის მინისტრის მოადგილედ. ბოლო პერიოდში კი შალვა თადუმაძის მოადგილე იყო. შეგახსენებთ, რამხელა მნიშვნელობა აქვს მთავრობისა და პარლამენტის ნაყოფიერ თანამშრომლობას და დარწმუნებული ვარ, რომ ნათია თავისი გამოცდილებით საქმისადმი განსაკუთრებული მიდგომით წარმატებით გაართმევს დასახულ ამოცანას, აღნიშნა პრემიერმა მისი წარდგენისას. სამსახურის მაძიებელთა განათლებისათვის სოციალური მომსახურების სააგენტომ კი პროფესიული მომზადება გადამზადების პროგრამა დაიწყო. შრომის ბაზარზე მოთხოვნადი 51 პროფესიის ასათვისებლად რეგისტრაცია 30 აპრილს დაიწყება და ის 4 მაისამდე გაგრძელდება. ამ პროგრამის ფარგლებში დაფინანსება მოთხოვნად პროფესიაში ერთ მოკლევადიან კურსზე, რომელსაც სამსახურის მაძიებელი პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში გაივლის, სწავლის საფასურის დასაფარად სრულზე გაიცემა ერთი ვაუჩერი და მაქსიმალურად
მაქსიმალური ღირებულება ის 1000 ლარიანია. შეზღუდული შესაძლებლობისა და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირებისათვის კი დამატებითი მომსახურების გათვალისწინებით ერთი ვაუჩერის მაქსიმალური ღირებულება არ აღებატება 1500 ლარს. სტაჟირების შემთხვევაში სტაჟირებაზე გაგზავნილი მოსარგებლეებისათვის სახელმწიფო სტიპენდია გაიცემა. სტიპენდიის ოდენობა ერთ მოსარგებლეზე თვეში 200 ლარია, ხოლო სტაჟირების მაქსიმალური ხანგრძლივობა 3 თვე გრძელდება. ვაუჩერის მისაღებად სოციალური მომსახურების სააგენტოს ტერიტორიულ ერთეულებს საცხოვრებელი ადგილის მიხედვით უნდა მიმართონ დაინტერესებულმა. პროგრამით სარგებლობის უფლება კი 16 წელს გადაცილებულ შრომითი ქმედითუნარიანობის მქონე საქართველოს მოქალაქეებს აქვთ. თბილისელები სამსახურს ყველაზე ხშირად ახლობლის ნაცნობის რეკომენდაციით იწყებენ. დასაქმებულთა 55%-მა სამსახურის სწორედ ახლო კონტაქტების დახმარებით დაიწყო. მეორე ყველაზე პოპულარული გზა კი ინტერნეტში ვაკანსიის მოძიება, მათი წილი 12%-ია ესეთის მიერ ჩატარებულ კვლევაში. საინტერესოა, რომ დასაქმებულთა უმრავლესობა საკმაოდ დადებითად აფასებს საკუთარ კვალიფიკაციას, ვინაიდან 60%-ის თანახმად ისინი შეძლებენ უშუალო ხელმძღვანელის ჩანაცვლებას მისი მოვალეობის წარმატებით შესრულებასთან ერთად. ბოლოს ესეთი გაარკვია, თუ რამდენად იყენებენ დასაქმებული თბილისის მცხოვრებლები ინტერნეტ სამუშაო პროცესში. აღმოჩნდა, რომ 10 დასაქმებულიდან საშუალოდ მხოლოდ 4 იყენებს ინტერნეტს, პროცენტულად კი ეს 37%-იანი მაჩვენებელია. სამსახურში ინტერნეტის გამოყენების მაჩვენებელი ყველაზე მაღალია 25-დან 34 წლის ასაკობრივ კატეგორიაში, 75%-იან წილს ნიშნავს ეს, ხოლო ყველაზე დაბალი მაჩვენებელი 65 წლის და უფროსი ასაკის დასაქმებულებში ფიქსირდება, მათი წილი 12%-ია. 109 ბაღის აღსაზრდელები კი ორშაბათიდან სასწავლო პროცესს დირსის კომპლექსში გააგრძელებენ. თავად კომპანიაში აცხადებენ, რომ 700-მდე აღსაზრდელისათვის შესაბამისი გარემოს მოწყობა კომპლექსის ტერიტორიაზე მდებარე ერთ-ერთ კორპუსში უკვე დაწყებულია და მზად იქნება კვირის ბოლომდე. ბაღების მართვის სააგენტოში განმარტავენ, რომ იჯარისა და შესაბამისი სტანდარტების დანერგვისათვის საჭირო ხარჯებს სააგენტო თავად უზრუნველყოფს. 109 ბაღი კი კუთვნილ ტერიტორიაზე სასწავლო პროცესს სავარაუდოდ წელიწად ნახევრის შემდეგ გააგრძელებს. იქიდან გამომდინარე, რომ ამ ბაღში ძირითადად ისნის მოსახლეობას დაყავს თავიანთი შვილები, ეს არის ჩვენი უბნის პრობლემა, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია რომ ბაღების ასოციაციას სააგენტოს შევთავაზოთ შესაბამისი ტერიტორია 700 ბავშვის გასათავსებლად. იქიდან გამომდინარე, რომ არ შეფერხდეს ძალიან დიდ ხანს სააღბრძოლო პროცესი. ორშაბათამდე ვფიქრობთ, რომ ჩვენ შეგვიძლია კომფორტული გარემო შევუქმნათ ამ ბაღის ბავშვებს. მშობლების ინიციატივით შეირჩა კონკრეტული კორპუსი დირსის კომპლექსში, სადაც 109 ბაღი დროებით განთავსდება. უზრუნველყოფილი იქნება უსაფრთხოების სტანდარტები და მინიმალური ნორმები. ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ გარკვეული პერიოდი დაჭირდება პროექტირებას 109 ბაღის, ანუ იმავე ტერიტორიაზე აქ აშენდება ახალი ბაღი თანამედროვე სტანდარტებით, დაახლოებით ამ ყველაფერს დაჭირდება წელიწადი და ნახევარი. წინცაძის ქუჩაზე კი გუშინ ჯაზ მუსიკის მოყვარულებისათვის კიდევ ერთი საინტერესო ლაუნჯი დორსი გაიხსნა. გახსნის საღამო მაია ბარათაშვილის რეპერტუარის ფონზე ჩაიარა. კიდევ რას თავაზობს თავის მომხმარებელს ლაუნჯი დორსი და რითი განსხვავდება ის უკვე არსებული ბარებისაგან, სიუჟეტი ვნახოთ. დღეიდან გემოვნებიანი მუსიკის მოსმენას და სასიამოვნო საღამოს გატარებას ლაუნჯ-ბარ დორსში შეძლებთ. წინცაძის ქუჩაზე განსხვავებული კონცეფციის ლაუნჯ-ბარის გახსნა მრავალი ადამიანი შეკრიბა. როგორც ისინი ამბობენ, ნამდვილად ღირს აქ სტუმრობა და დაუვიწყარი საღამოს გატარება. სტუმრებს შორის მრავალი ცნობილი სახეც იყო. ნებისმიერ ასეთ წამოწყებას მივესალმები და განსაკუთრებით მომწონს, რომ ძალიან გემოვნებიანი მუსიკაა და თბილისის საკლია ადგილების, სადაც ასეთი საინტერესო მუსიკალური წარმოდგენები იქნება და ძალიან მივესალმები. ძალიან მომწონს და მიხარია, რომ ასეთი ახალი კარგი ადგილი გაიხსნა, სადაც კიდევ გვეძლება შანსი, რომ გავერთოთ და ცოცხალ მუსიკას მოვუსწროთ.
თბილისშიც მართლაც ძალიან საინტერესო და კარგი ახალი სივრცე რესტორანი გაიხსნა დორსის სახით, ძალიან ლამაზი ინტერიერი არის, უგემრიელესი კერძები, ძალიან გემრიელი კოქტეილები და ვფიქრობ ძალიან კარგი ახალი ადგილი შეემატა ჩვენს ქალაქს გასართობად. როგორც დორსის მენეჯმენტი აღნიშნავს, მათი მთავარი მიმართულება ჯაზ მუსიკაა. ლაუნჯ-ბარი დორსი თავის სტუმრებს ცნობილი მომღერლების საღამოებთან ერთად ევროპული სამზარეულოს გემრიელი კერძების დაგემოვნების საშუალებასაც აძლევს. ჩვენ დორსის მენეჯმენტს გვაქვს ამბიცია, რომ ხალხი, სამსახურიდან მოსული ხალხი სახლებში დაღლილები როცა არიან, გამოვიყვანოთ სახლებიდან, აი აქ შევუქმნათ ესეთი სახლური სიტუაცია და მაქსიმალური კომფორტი რელაქსაციისთვის. ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო კონცერტები, მოწვეული მომღერლები, ყოველდღე ჩვენთან იმუშავებენ საკმაოდ ცნობილი მუსიკოსები, პაატა ანდრიაძე და ეკადოლიძე, სხვა შორის ეხლა მღერის და ისმის მისი ხმა, ყავს არაჩვეულებრივი მზარეული და დააგემოვნეთ ჩვენი კერძები, აი ამ ცოცხალ და არაჩვეულებრივ მუსიკასთან. პირველ საღამოს ქართველი მუსიკოსი, ჯაზ-ვუმენი მაია ბარათაშვილი უძღვებოდა. დორსის გახსნაზე მისულებს შესაძლებლობა ჰქონდათ მასთან ერთად კიდევ რამდენიმე მომღერლის რეპერტუარიც მოესმინათ. ჩვენს ქალაქს შეემატა ძალიან საინტერესო ადგილი, კლუბი დორსი. ჩვენი ქვეყანა არის სტუმართმოყვარე ქვეყანა და ამიტომ არ არის გასაკვირი, რომ ბევრია კარგი რესტორანი, კარგი ბარი, სასიამოვნო ადგილი, სადაც შეიძლება დაბრძანდე და მეგობრებთან ერთად დრო გაატარო, მაგრამ ძალიან ცოტაა ისეთი ადგილი, სადაც შეიძლება გემოვნებიან მუსიკას მოусმინდო და კიდევ უფრო ცოტა ადგილი, სადაც შეიძლება მაღალი დონის აკუსტიკურ მუსიკას მოусმინდო. კლუბი დორსი არის სწორედ ის ადგილი, სადაც ძალიან საინტერესო გემოვნებიან აკუსტიკურ მუსიკას მოვისმენთ. სამომავლო გეგმების ჩამონათვალი კი ვრცელია. დორსის მენეჯმენტს სურვილი აქვს ნინო ქათამაძესთან და ანსამბლ სუხიშვილებთანაც ითანამშრომლოს. მანამდე კი დორსში მისულ სტუმრებს მრავალი საინტერესო საღამო ელოდებათ, რომლის ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტიც, რა თქმა უნდა, გემოვნებიანი ჯაზ მუსიკა იქნება. აი მაგათ ამავე კლუბში რომ მოხვდეთ, ძალიან კარგი საშუალება ამისთვის მოპედი. მოპედი დღეს მსოფლიოს მასშტაბით გადაადგილების ალტერნატიული, ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული იაფი საშუალება, რომელიც თანდათან საქართველოს ბაზარზეც იხორცს პოპულარობას და ავტომობილებსაც ანაცვლებს. მარიამ ადამია სტუმრობდა კომპანიას, რომელიც ტრანსპორტის ამ სახეობის რეალიზაციით არის დაკავებული უკვე მეორე წელია და საქმიანობა საკმაოდ წარმატებულიც აღმოჩნდა. კომპანია მოპედ დეპოს გეგმები და გამოწვევები. მოდით ერთად ნახოთ სიუჟეტი. გადაადგილების სწრაფი, მარტივი და იაფი საშუალება. ასე აფასებენ მოპედს მოყვარულები, რომელიც ამავდროულად გადაადგილებას ბევრად უფრო კომფორტულს ხდის, როგორც ადგილობრივი მაცხოვრებლებისათვის, ისე ტურისტებისთვის და გარემოსაც ნაკლებ ზიანს აყენებს. შესაბამისად, ბაზარზე დღითიდღე მატულობს ტრანსპორტის ამ სახეობაზე მოთხოვნა და იზრდება ქალაქში მათი რაოდენობაც. მზარდ სტატისტიკას კომპანია მოპედ დეპოს ადასტურებს, რომელიც საქართველოს ბაზარზე 2017 წლიდან ოპერირებს და მიზნად მოპედის როგორც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სატრანსპორტო საშუალების დამკვიდრებას ისახავს. ეს იდეა გაჩნდა იმ სტატისტიკიდან, რომ მაგალითად ავტომობილების რაოდენობა ქვეყანაში გაორმაგდა ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში უკვე 1.200.000 გადააჭარბა. იმ ასე ვთქვათ, უკვე მოსახლეობისთვის აუტანელმა საცობებმა, პარკირების პრობლემამ და რა თქმა უნდა, ეს იდეა გაჩნდა იმის ირგვლივ, რომ გვინდა რომ მოპედი გახდეს ერთ-ერთი ყველაზე ადამიანისთვის მოსახერხებელი და საყვარელი ტრანსპორტის საშუალება. კომპანიის ლოგოც სიყვარულსა და მოპედს უკავშირდება, ამიტომაც არის მასზე გამოსახული მოპედისა და გულის გარდასახვა და ცდილობენ საზოგადოებაში სწორედ ამ სიყვარულის გაღვივებით უფრო მეტი ავტომობილის ჩანაცვლებას. სტატისტიკური მონაცემებიდან კი ირკვევა, რომ მოპედებში ყველაზე პოპულარული მოდელი სახელად კროქსია, რომელზეც მოთხოვნა განსხვავებული დიზაინისა და ძრავის გამო იზრდება. ყველაზე პოპულარული მოდელი არის ტაივანური სიმის ბრენდის მოპედი კროქსი, რომელიც თავისი იერსახით ექსტერიერით უფრო სპორტული ექსტერიერი აქვს და ამიტომ იმსახურებს დიდ მოწონებას. არის ძალიან ბევრ სხვადასხვა ფერებში, აქვს განსხვავებული უფრო დიდი ზომის და ასე ვთქვათ დიდი პროტექტორებით საბურავები, რაც ასევე მის შედარებით მაღალ გამავლობას უწყობს ხელს.
ტრანსპორტის ამსახეობის კიდევ ერთი უპირატესობა არის ის, რომ არ საჭიროებს მართვის მოწმობას. ეს ფაქტი კი განაპირობებს იმას, რომ ნებისმიერი ასაკისა თუ გენდერის წარმომადგენელს შეუძლია მოპედით სარგებლობა. ამიტომაც მას ყიდულობენ როგორც ახალგაზრდა თაობის წარმომადგენლები, ასევე არც მოზრდილ და ასაკოვან ხალხს აფერხებთ წლების მატება, იმისათვის რომ კომფორტულად გადაადგილდნენ მოპედით ქალაქში. მოტოს ვირჩევ, იმიტომ რომ არის ძალიან ეკონომიური. ხა 10 ლიტრა ბენზინი თუ უნდა მანქანა 100 კილომეტრზე მოტოს უნდა 2 ליטრა. მე კიდე თბილისში ისეთი მოძრაობაა და ისეთი საცობები, მანქანით რო უნდები 1 საათი 5 კილომეტრის გავლას, მოტოთი გავდივარ 7-8 წუთში. გარდა ამისა, კომპანია მოპედ დეპო მომხმარებელს დამატებით ისეთ პროდუქტებს თავაზობს, როგორებიცაა ლიზინგი, განვადება, დაზღვევა, რაც კიდევ უფრო ამარტივებს პროდუქციის ხელმისაწვდომობას. ხოლო მომავალში მრავალფეროვანი ბრენდების პორტფელით გაცილებით მეტ ადამიანს შეაყვარებს გადაადგილების ერთ-ერთ ყველაზე კომფორტულ საშუალებას. ესეთი ამბავია და საზოგადოებისთვის ძალიან კარგად ნაცნობი პერსონაჟი და რესპონდენტი ჩვენთვის გამორჩეულიც, რომელიც ახლა იყო სიუჟეტში. ერთ-ერთი პროფესიონალი ფინანსისტაგანი, ვისაც მე ვიცნობ, გიორგი არველაძე არის ჩვენთან ერთად. იგი არის სწორედ მოპედ დეპოს დამფუძნებელი და გიორგისთან გავაგრძელებთ დილა ადრიან საუბარს. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის გიორგი, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გიორგი, მეორე წელი სრულდება, ხო უკვე? იწყება, მოდი ასე ვთქვათ, მეორე წელი. მეორე წელიწადი. დიახ. ოკეი. გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით გავიგეთ სიუჟეტიდან, რატოც მას გადაწყვიტეთ ეს ყველაფერი, თუმცა რა ხდება თვითონ ბაზარზე? ანუ რამდენად აქტუალურია ეს თემა? მოთამაშეები ვინ არიან, როგორ არიან და რამდენად იხვეჭს მართლა პოპულარობას? რა თქმა უნდა, ძალიან აქტუალური ხდება ზოგადად ეს ქვეყანაში. ნუ გადაწყვეტილება ერთი ეს იყო, მეორე ვთქვათ, შარშან რამოდენიმეჯერ აბსოლუტურად სხვა საკითხზე მომიწია ყოფნა ჩინეთში, ქალაქ გვანჭოში, რომლის მოსახლეობაც არის 13 მილიონი. და საკმაოდ ბევრი შეხვედრა მქონდა. და ფაქტიურად პირველად იქ დავაკვირდი, რომ არ იყოს მთავარი ტრანსპორტის საშუალება მოპედი, ნუ უბრალოდ შეუძლებელი იქნებოდა იმ ქალაქში გადაადგილება. წარმოუდგენელი აბსოლუტურად. და შესაბამისად აქედან ასე ვთქვათ, დავაკავშირო ის, რომ თბილისში უკვე წარმოუდგენელია გადაადგილება და ფაქტიურად ნებისმიერი ჩვენთაგანი თავს ვარიდებთ, რა ვიცი, 5-6 საათზე საღამოს შეხვედრაზე გასვლას, იმიტომ რომ ვერ გადაადგილდები. და აქედან წამოვიდა ეს იდეაც. იდეა თვითონ კი წამოვიდა, მაგრამ იმდანაც მე ჩამithრია ამან, რომ ფაქტიურად ყველაფერი დანარჩენი სხვა გვერდზე გადავდე და ყველაფერი სხვა გახდა მეორე ხარისხოვანი. მეორე ხარისხოვანი გახდა და დავიწყე ამ საკითხს. იზრდება მოხმარება? რა თქმა უნდა, ძალიან იზრდება მოხმარება. ჩვენ ელემენტარულ სტატისტიკას რო გადავხედოთ დაახლოებით 5 წლის წინ, თქვა 2013-14 წლებში ეს იყო მხოლოდ საკურიერო მომსახურებასთან ასოცირებული, ყავდა რამოდენიმე კომპანიას. და ნუ რა ვიცი, ალბათ ითვლიდა ქვეყანა ითვლიდა სულ რაღაც 500 მოპედს ჯამში. დღეს რო შევხედოთ, მარტო 2017 წელს დაახლოებით 10,000 მოპედის იმპორტი მოხდა უკვე ქვეყანაში. იმპორტი, დიახ, კი. 2018 წლის უკვე პირველ ორ თვეში არის დაახლოებით 1000 მოპედი იმპორტირებული, როცა იანვარი-თებერვალი აბსოლუტურად საკმაოდ მაღალი სეზონურობით გამოირჩევა საცალო სეგმენტზე, რა თქმა უნდა და შესაბამისად, ნუ ჯერ ფაქტიურად არ არის ეს სეზონი. უფრო მეტად, მოდიშ გიორგი, მარიამა კი ახსენა, რომ გენდერულად ყველასთვის მისაღები არის, მაგრამ თუ გაქვთ სტატისტიკა, თქვენთან მომხმარებლები უფრო ქალები არიან თუ კაცები? ეს არის ძალიან, რა თქმა უნდა, საინტერესო და ძალიან გასახარელი ჩვენთვის კომპანიისთვის, იმიტომ რომ როდესაც ვიწყებდით და მერეც, რა თქმა უნდა, პერიოდულად ყოველთვის, თქვა, გვაქვს კონსულტაციები მარკეტინგულ კომპანიებთან და რა თქმა უნდა, ნომერი პირველი კითხვა არის, აბა გითხარით რა არის თქვენი სეგმენტი. და ნუ იმის მიხედვით მერე ჩვენ ასე გაგიკეთებთ პოზიციონირებას. აბსოლუტურად ყველა სეგმენტი არის. ვერ გამოყოფ, ხო? ვერ გამოყოფ. ვერც გენდერულად ვერ გამოყოფ, იმიტომ რომ ფაქტიურად 50-50-ზე არის. ვერც, ასაკობრივად გამოყოფ, რაღაც ზღვარი არის, თქვა 50 წელი, რომლის იქითაც, თქვა უფროერიდებიან არყიდულობა. დანარჩენი, აბსოლუტურად ყველა სეგმენტი არის. მაინც მოტო ვისაც აქვს, უბრალოდ ავტომობილი ვისაც აქვს, იმისთვის ჩანაცვლება მთლად მოტოთი, ესე ხელახებით ძალიან რთულია, იმიტომ რომ ბევრ განსხვავებას უკავშირდება, მათ შორის განსაკუთრებით ვინც თქვა ოჯახის წევრებსაც, ვისაც ოჯახის წევრები გადაყავს, ბავშვი მიყავს სკოლაში და ასე შემდეგ. სწორედ აქედან გამომდინარე, ამდენ შესაძლებელია, ანუ რა საფასო სეგმენტზე არის გათვლილი, ან ვის სოციალურად როგორი ტიპის მომხმარებელზე არის გათვლილი, ასაკით და სქესით ნუ დავყოფთ მაშინ, მოტოს ქონა. იცით როგორ არის? ძალიან
მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის ეს ზუსტად ეს, რომ შეგვექმნა, ყოლო და ისეთი ბრენდები, რომლებიც ერთის მხრივ ხარისხიანი ბრენდი არის და მეორეს მხრივ ხელმისაწვდომი არის. იმიტომ რომ მოგეხსენებათ ახლა სამწუხაროდ საქართველოს არც თუ ისე მდიდარი ქვეყანა არის დღესდღეობით. შესაბამისად, ჩვენი ბრენდები არის ერთი მსოფლიოს ცნობილი ტაივანური ბრენდი სიმი, ხოლო მეორე არის ჩვენ რეგიონში საკმაოდ განთქმული მონდიალი თურქული. ორივე ბრენდი დაახლოებით არის წარმოდგენილი ისეთ საფასო სეგმენტში, რომ ასე ვთქვათ, მასამ შეძლოს ამის შეძენა. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე რა თქმა უნდა ხელშეკრულება საპარტნიორო ბანკებთან, სადაც შეუძლიათ მომხმარებლებმა განვადებით შეიძინონ და დაახლოებით გამოდის 150-170 ლარი თვეში გადასახადი. ეს საკმაოდ კარგად ჯდება იმ საშუალო შემოსავალში, რაც ქვეყანაში საშუალო დასაქმებულს აქვს. თუ ჩაანაცვლებს უბრალოდ განვადების თანხით, ამ შემთხვევაში თუ მხოლოდ პირადი გადაადგილებს გინდა? სერიოზული დაზოგვა გამოდის. დიახ, რა თქმა უნდა. და რაც შეეხება ოჯახის წევრებით გადაადგილებას, ასევე ყავს მომხმარებლები, რომლებსაც თავის შვილები დაყავთ მოპედით, ჩვენთანაც მოდიან ხოლმე გსტუმრობენ, ასე რომ ეს პრობლემა რეალურად არ უმეტესობა მოპედების ჩვენი მოპედების ორადგილიანია შესაბამისად. ახლა 4 წევრიანი ოჯახით ვერ წავალ პიკნიკზე, მაგრამ ძირითადი უპირატესობები კიდევ იმ სხვადასხვა მოდელებიდან გამომდინარე, მიღმა იმისა, გიორგი, რაც ითქვა სიუჟეტში, რა არის, რაც ტრაფიკის და ყველაფრის მიღმა ქმნის თბილისში, ალბათ ეს ერთმნიშვნელოვნად შეიძლება გამოყო, ეს არის პარკირება. რა თქმა უნდა. ეს არის ისეთი უპირატესობა, არ ვიცი გვანჯოუში როგორ არის ეგ ამბავი, რა ნახები. საკმაოდ ცუდად იქაც. იქაც კი, რა თქმა უნდა. და იქაც ალბათ ეს თუმცა ბევრად მოწესრიგებული. ხო, ცხადია. საჭირო თუ რომ მოპედებისათვის ცალკე საპარკინგის ვისურვებდით ზოგადად ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც საკმაოდ ესე მოიკიდა ფეხი, ასე ვთქვათ, მოპედმა როგორც სატრანსპორტო საშუალებამ, არის სპეციალურად გამოყოფილი პარკინგები მოპედისთვის, იტალიის თითქმის ყველა ქალაქში არის სპეციალური. დიდი იმედი გვაქვს და რომ საქართველოშიც იქნება ეს და პარკირების გარდა იცით როგორ არის ორ სეგმენტად რო დავყო, თქვათ, ბიზნესებად, კორპორატიულ სეგმენტზე, საცალო სეგმენტზე. კორპორატიულ სეგმენტზე ცალსახად ეს არის რაღაც გარკვეული ბიზნეს გადაწყვეტილება და არა ტრანსპორტი. ყველა ბიზნესში დაახლოებით შიგნით რომ ჩაყვე პროცესს, რაღაც ეტაპზე თითქმის ყველაში აღმოჩნდება ისეთი ნაწილი, რომელიც ბევრად უფრო ამარტივებს ამ საქმის, ამ ნაწილის მოპედით კეთებას, მოგვარებას, დიახ. ეს იქნება ხარჯები ცალსახად, ეს არის დრო ცალსახად. მოვლის ხარჯები მათ შორის? მათ შორის მოვლის ხარჯები, რა თქმა უნდა, დრო და თვითონ პერსონალის ხარჯებიც. არის თუ არა რა, ეხა ახსენეთ ორთავემ, ეგრეთ წოდებული ექსპლუატაციიდან გამომდინარე, ცვეთიდან და ყველაფრიდან გამომდინარე, მისი უკვე მოვლა აქ უკვე საქართველოში იმ დონეზე ადაპტირებული მოპედების, რომ ეს აღარ ქმნის, ასე ვთქვათ, პრობლემას მომხმარებლებს. რა თქმა უნდა, დიახ, რა თქმა უნდა. ჩვენ მაგალითად, რა თქმა უნდა, ჩვენ ოფიციალური წარმომადგენლები ვართ, გვაქვს ჩვენი სერვის ცენტრის და შესაბამისად ვეწევით როგორც საგარანტიო მომსახურებას, ისე გეგმიურს, არაგეგმიურს. ძალიან განსხვავება რატო არის ამაში ძალიან დიდი მოპედსა და ავტომობილში, მოპედის საკმაოდ მარტივი მექანიზმია. შესაბამისად, ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია თავის პრობლემით, ვთქვათ, შემოიაროს და დაახლოებით 15-20 წუთში გააგრძელოს გზა. იმდენად მარტივი არის. კარგი. თქვენთან მომსახურებაც ხდება? დიახ. ეს სერვის ცენტრი, რაც მოპედ დეპოზე გიორგი მახსენა. და მთავარ კითხვას მივადექით რეზუმირებისკენ, მირჩენია აი ამ თემით წავიდეთ, გიორგი. ეკოლოგიის საკითხი. ყველას გამოგვრჩა ეგ ამბავი. განჯოუს მაგალითზე და რაღაც ჩინეთს ვეტაკეთ, ეხლა თბილისში ვარ და ამხრივ არა ვარ საუკეთესო განჯოუსი სერიოზული პრობლემებია ეკოლოგიის რეიტინგში წარმოდგენილები. რას ფიქრობ, არსებობს თუ არა რაღაცა სტატისტიკა, ან იქნებ მოპედ დეპოს თან ვიცი თქვენი მიმართება და სიყვარული ციფრებთან და რიცხვებთან, გექნებათ ყველა ვარიანტში, რაიმე შეფარდებითი ანალიზი გაკეთებული. რა ეფექტს იძლევა მოპედების ჩანაცვლება ავტომობილებში? როგორ არის ისიც გეტყვით, დაახლოებით საშუალო ავტომობილზე ორჯერ ნაკლებ CO2-ს გამოყოფს მოპედი. დაახლოებით ანახევრებ ავტოტრანსპორტით ჰაერის დაბინძურებას, თუ თქვათ ერთი ავტომობილის მაგალითად გამოიყენებ ერთ მოპედს. თითო ავტომობილზე დაახლოებით 200-216, რასაც ავტომობილი ერთ წელიწადში გამოყოფს CO2-ს, იმ CO2-ს თანთქმას სჭირდება დაახლოებით 200-216 ხე.
ანუ ჩვენ საქართველოს შემთხვევაში დაახლოებით 200 მილიონ ხეზე ვლაპარაკობთ. უნდა იყოს რომ სრულად ჩვენთან დგას რაც ახლა ჩვენ ავტომობილების რაოდენობიდან. კი. მაიცა ესე იგი რა გამოდის რომ 2017 წელს რა იმპორტიც განხორციელდა ავტომობილების ისა უკაცრავად მოპედების ანუ 10000 წელი მილიონი ხე ჩაანაცვლა. რა დროს გადახვედი სემექსში დავით ნარმანიას მიმართავ აი მოპედები უნდა გაეკეთებინა და ასრულდებოდა ეს ამბავიც რა და მილიონი ხეც იქნებოდა ნუ ყოველ შემთხვევაში side effects მაინც მიიღებდი კი ბატონო ნამდვილად ესე იქნებოდა ანუ 2017 წელს 10000 საოცარ ამას აი ამიტომ გიждდებთ ეკონომიკაზე და ციფრებზე რა გიორგი მადლობა სტუმრობისთვის ძალიან დიდი მადლობა წარმატებები მოპედ დეპოს წარმატებები გიორგი არველაძეს ის ხშირად იქნება ჩვენი სტუმარი ბევრ სხვადასხვა საინტერესო საკითხებზე მას გავაცილებთ ახლა და სულ მალე დაგიბრუნდებით მცირედი სარეკლამო ბლოკის შემდეგ ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი საქმიანი დილაში წიგნის დროა ნინია მაჭარაშვილი დაგვიბრუნდა სამშობლოში ძალიან საინტერესო ამბებით დარწმუნებული და კიდევ ბევრ საინტერესო სიახლეს გაგვიზიარებენ დღეს. მოკლედ ნინია მაჭარაშვილი საქმიანი დილის თანაწამყვანი და დათო გორგილაძე ასევე თანაწამყვანი და აც უკვე მოვიხსენებ როგორც მწერალ სტატუსით და უთმობ დღევანდელ ეთერს დათო მხოლოდ ის შემეძლება გითხრა იმეც გამოთქვა რომ ერთხელ შენ წიგნზეც ვისაუბრებთ ამავე სტუდიაში და თუნდაც ამავე რუბრიკაში. აუცილებლად რამდენიმე წლის შემდეგ მოგესალმებით განა, მოგესალმებით გიორგი. დღევანდელ გადაცემას ორი ლიტერატურული სიახლით ვიწყებთ. ისტორიაში პირველად კანის კინოფესტივალზე პროგრამაში შუთზე ბუკ 10 ფინალისტს შორის ქართველი მწერლის აკა მორჩილაძის წიგნი მოხვდა. პროგრამაში ევროპის მასშტაბით 300-მდე წიგნი მონაწილეობდა. ქართული წიგნის ეროვნულმა ცენტრმა უფლება მოიპოვა თითო ქართულ გამომცემელს თითო წიგნი წარადგინა. სპეციალურმა ჟიურიმ 300-მდე აპლიკაციიდან 10 საუკეთესო დაასახელა, მათ შორის აკა მორჩილაძის ობოლე. ჩვენ წარმატებას უსურვებთ აკას და ძალიან გვინდა მისმა წიგნმა ეკრანებზეც გადაინაცვლოს. მოგესალმებით, სანამ ჩემს წიგნზე გადავალთ, ჯერ ბევრად უფრო დიდ მწერლებზე ვისაუბროთ. კიდევ ერთი კარგი ამბავი ის არის, რომ ქართული წიგნის ეროვნული ცენტრისა და ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის ინიციატივით საქართველოს მიშელ უელბეკი და ერლენდ ლუ ეწვევიან. მიშელ უელბეკი საქართველოში 23 ივნისს თავის ფრანგ გამომცემელთან ერთად ჩამოდის. ვიზიტის ფარგლებში ერთ დიდ შეხვედრას გამართავს მკითხველთან რუსთაველის თეატრში, მეორე შეხვედრაზე კი არჩილ ქიქოძესთან, მედია მეტრეველსა და იურგენ ბოსთან ერთად ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საპატიო სტუმრის როლზე, გამოწვევებსა და მნიშვნელობაზე ისაუბრებს. ერლენდ ლუ თბილისის 28 მაისს ეწვევა და მკითხველებს მასთან შეხვედრის და გასაუბრების საშუალება რა თქმა უნდა ექნებათ.
ახლა კი ჩვენს თავარ თემას გაგაცნობთ ყოველწლიურად ქართულ ენაზე ამერიკელი ავტორების არაერთი წიგნი ითარგმნება. გულისხმობთ მხატვრულსა და პროფესიულ ლიტერატურას. ამ წიგნების გამოცემაში დიდი წვლილი ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს საქართველოში და მის წიგნის თარგმნის პროგრამას მიუძღვის. საელჩომ ინიციატივა 2009 წელს დაიწყო და დღემდე, ანუ 9 წლის მანძილზე ქართულ ენაზე 73 წიგნის გამოცემა დააფინანსა. წიგნების სათარგმნად შერჩევისას საელჩო პრიორიტეტს ანიჭებს საჯარო პოლიტიკას, მედიას, სამართალს, ეკონომიკას, მხატვრულ ლიტერატურაში, რომელსაც უშუალოდ უკავშირდება სამოქალაქო განათლებას, სამოქალაქო საზოგადოებას, ეთნიკურ უმცირესობებისა და ქალთა თანასწორობის თემებს, კონფლიქტების მოგვარებას, გარემოს, ადამიანის უფლებებსა და საჯარო განათლებას. 2009 წლიდან დღემდე დაფინანსებული პროექტების სიაში ნახავთ შემდეგ წიგნებს. ფრენკ ჰერბერტის დიუნი, აინ რენდის ატლანტმა მხრები გაშალა, როჯერ ზელაზნის ამბერის ქრონიკები, კურტ ვონეგუტის სასაკლაო ნომერი 5 და სარწეველა ფიზოსთვის, ჯონ სტაინბეკის თაგვებსა და ადამიანებზე, ჯონ აბდაიკის მამაჩემის ცრემლები, ნიუ-იორკ სიტი ბალეტის მაკნატუნა და ბევრ სხვა გამოცემას. 2018 წელს განაცხადების მიღება საელჩო სულ რამდენიმე კვირაში მაისის დასაწყისში დაიწყებს და გამომცემლობებსა და საგანმანათლებლო დაწესებულებებს პროექტში მონაწილეობის საშუალება კვლავ მიეცემათ. მიმდინარე პროექტზე წიგნებსა და სამომავლო გეგმებზე სასაუბროთ გადაცემაში შეერთებული შტატების საელჩოს გრანტების მენეჯერი ანა ხარიბეგაშვილი მოვიწვიეთ, რომელიც სულ რამდენიმე წამში შემოგვიერთდება, ის უკვე ჩვენ სტუდიაშია. დაგველოდეთ. დილა მშვიდობის ანა, დიდი მადლობა რომ ეს ადრიანად გვეწვიე და გვითმობ დროს. პირველ რიგში უელბეკზე გკითხავ თუ მოგწონს და თუ აპირებ როგორ? მეორე სტუმარი ერლენდ ნუ არაფერი, მაგრამ უელბეკი უფრო კაშკაშა სახელია. კი, ნამდვილად როგორც მკითხველი ძალიან ველოდები მის ვიზიტებს. ანა, დავიწყოთ საუბარი. პირველ კითხვას დაგისვამთ, რა არის ამერიკის საელჩოს საქართველოში წიგნის თარგმანის პროექტის მიზანი? პირიქით, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. ძალიან კარგად ჩამოაყალიბეთ ზოგადად არსი რა არის წიგნის თარგმნის პროგრამის, ამიტომ ამაზე ყურადღებას აღარ გავამახვილებ, პირდაპირ მიზნებზე გესაუბრებით. წიგნის თარგმნის პროგრამის მიზანი არის, რომ ამერიკული კულტურის ეს უდიდესი ნაწილი, უმნიშვნელოვანესი ნაწილი, რაც არის ამერიკული ლიტერატურა, გავაცნოთ ქართულ საზოგადოებას. რაც წლების განმავლობაში ხელმიუწვდომელი იყო და ქართველ მკითხველს არ ქონდა იმის არჩევანი, რომ ქართულად გაცნობოდა, ან ორიგინალ ენაში უნდა წაეკითხა ინგლისურად, ან მხოლოდ რუსული თარგმანები, ხომ? მხატვრულ ლიტერატურას რომ თავი დავანებოთ, მეორე უდიდესი პრობლემა და საჭიროება რაც არის, ეს არის უნივერსიტეტებში და სასწავლო დაწესებულებებში სასწავლო მასალების, სახელმძღვანელოების ძალიან დიდი დეფიციტი. ჩვენ უნივერსიტეტებთან გვაქვს შეხება სხვა ჩვენი საგანმანათლებლო პროგრამებიდან გამომდინარე და მუდმივად ისმის ეს პრობლემა, რამდენად აკლიათ ქართულად ნათარგმნი მაღალი ხარისხის სახელმძღვანელოები. ამიტომ გვინდა ჩვენი წვლილი მცირე თუ რაც არის ეს წვლილი შევიტანოთ აი ამ დეფიციტის ამოვსებაში მაქსიმალურად. და მესამე მიზანი ეს არის ერთია, როდესაც არჩევანს აძლევ მკითხველს, რომ ქართულ ენაზე ნათარგმნი ავტორი წაიკითხოს. მეორე, რამდენად აქვს საშუალება, რამდენად არის ფასი მისაღები. ამიტომ ამ პროგრამის მიზანი არის, რომ მაქსიმალურად ფინანსურად ხელმისაწვდომი გახადოს წიგნები მკითხველისთვის. თქვენი სავარაუდოდ რაღაც რეგულაციები გექნებათ, რომელიც უზრუნველყოფთ ფასის სტაბილურობას და არც თუ ისე სიტუაციას. ანუ ერევით ხო ამ ნაწილში, ერევით დაახლოებით უნივერსიტეტები და თვითონ საგამომცემლო ამ პროგრამაში მონაწილეობა შეუძლიათ საგამომცემლო სახლებს და უნივერსიტეტებს, როგორც იცით, და ჩვენ 50%-იანი თანადაფინანსებით შევდივართ პროექტის წილში და რაც თარგმნასთან და გამოცემასთან არის დაკავშირებული, იქნება ეს თარგმნა, საავტორო უფლებები, რედაქტირება, პროფესიული რედაქტირება, კორექტირება, გამოცემა, აი ამ ყველაფერს 50% ფაქტიურად ყველაფერი რაც არის, დიახ. და იმეც ვიტოვებთ, რომ ეს ნახევარი თანადაფინანსება მისცემს უზრუნველყოფს ფასის შემცირებას. კი ბატონო, ვინ აფასებს გამომცემლობებისა და უნივერსიტეტების მიერ გამოგზავნილ აპლიკაციებს? ანუ რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ეს აპლიკაციები? კი ბატონო.
მინდა გითხრათ, რომ საბოლოო გადაწყვეტილებას აქ არ ვიღებთ. საბოლოოდ ვაშინგტონში ჩვენი ოფისი სახელმწიფო დეპარტამენტში ირჩევს ფინალისტებს. მაგრამ რა თქმა უნდა, აქაც არსებობს კომისია, საერთოდ ყველა საგრანტო პროგრამას თავისი საგრანტო კომისია აქვს ამერიკის საელჩოში, მათ შორის ამ საგრანტო კონკურსაც, რომელიც ყოველწლიურად იცვლება იქიდან გამომდინარე, რომ შედგება ამერიკელი ოფიცრებისგან, რომელსაც 2-3 წლის განმავლობაში მისის გამო იცვლებიან, ხო თვითონ. შესაბამისად, აქ რაც კეთდება ძირითადად რა კრიტერიუმებითაც, აქ უფრო ტექნიკური გადარჩევა ხდება ხოლმე როგორც წესი და საბოლოოდ გადაწყვეტილებას მაინც ვაშინგტონის ოფისი იღებს. რაც შეეხება მეორე შეკითხვას, რა კრიტერიუმებით ირჩევიან, ხომ? როგორც ახსენე, ჩამოთვალე კიდეც ის მიმართულებები და ის პრიორიტეტები, რაც ჩვენს განაცხადში გვაქვს, ხო, გამოცხადებული, რა მიმართულებებითაც ვაფინანსებთ წიგნების თარგმნას. უმნიშვნელოვანესი პირველი კრიტერიუმი არის რამდენად კაფიოდ ებმის წიგნის თემატიკა ამ ჩვენს გამოცხადებულ პრიორიტეტებს. ეს არის უპირველესი და უმნიშვნელოვანესი. მეორე არის წიგნის აუცილებლობა და საჭიროება. ანუ ვინ გამოიყენებს? ვინ გამოიყენებს, ვინ იქნება აუდიტორია, კი ბატონო. და მესამე არის ბიუჯეტი, რაც უფრო რეალისტური იქნება ბიუჯეტი. უნდა გითხრათ, თვითონ კომისიის წევრები, ვინც არ უნდა იყვნენ, ყოველთვის ერკვევიან საბაზრო ფასებში, ამიტომ ძალიან თვალშისაცემია თუ ბიუჯეტი არის გაბუქებული და არა რეალისტური, ეს შეიძლება პროექტის დაბლოკვის მიზეზის გახდეს. ავტომატურად, ხო, არა? კი. ანა, თქვენი აზრით გათვითცნობიერებული ხართ და უკვე დიდი ხანია, რომ თქვენ თვითონაც გაქვთ ეს კომუნიკაცია გამომცემლებთან, უნივერსიტეტებთან და თვალყურს ადევნებთ ხოლმე მათ მიერ შემოტანილ სააპლიკაციო განაცხადებს. რა ტიპის ლიტერატურა გვაკლია დღეს ყველაზე მეტად ქვეყანაში? მომავალი გამოცდილების, ანუ ძველი გამოცდილების გასაზიარებლად, ეხა უკვე როგორც თქვენ თქვით იწყება მალე ეს კონკურსი, ეს პროგრამა. რა ტიპის ლიტერატურაზე მოუწოდებთ, რომ გაამახვილონ ყურადღება, რომ რა გვაკლია თქვენი გამოცდილებით და თქვენი აზრით? მაგაზეც მოგახსენებთ რა გვაკლია ამაზე პირველ რიგში ისევ სასწავლო მასალებზე და სახელმძღვანელოებზე წავედით, იმიტომ რომ რეალური საჭიროება ამისი დგას უფრო. ჩემი პირადი გამოცდილებით როგორც კოორდინატორი მე ძალიან ურჩევდი უნივერსიტეტებს მაგალითად რომ კოალიციურ პროექტებზე ემუშაოთ უფრო მეტად. ძალიან მისასალმებელია ჩვენი მხრიდან, როდესაც რამდენიმე უნივერსიტეტი ერთიანდება ერთი იდეის გარშემო და შემოდიან. ანუ ეს ჩვენთვის მესიჯია, რომ რამდენიმე უნივერსიტეტი გეუბნება თუ ხარდაჭერა თქვენგან თუ გვექნება და წიგნი გამოიცემა, ამ უნივერსიტეტის ამდენი სტუდენტი ისწავლის აი ამ წიგნით, ხომ? რა თქმა უნდა, ყოფილა. თქვათ რა წიგნი გამოცემულა? სახელმძღვანელოები იმ ჩვენ სიაში, რაც არის ძალიან ბევრი სახელმძღვანელო, ზოგს კოალიციური ფორმა შემდგომ მიუწია ამ პროექტს, მას შემდეგ რაც გამოცემულა, სხვა უნივერსიტეტები იღებენ და სვავენ თავიანთ კურიკულუმში. ეს ძალიან მისაღებია ჩვენთვის. მაგრამ უბრალოდ რჩევის დონეზე მინდა მივცეთ, რომ თუ ითანამშრომლებენ უნივერსიტეტები, ასეთ კოალიციური პროექტები ძალიან კონკურენტუნარიანია ჩვენთვის, იმიტომ რომ მეორე კრიტერიუმი, რაც ვახსენე, რომ საჭიროება. ეს პირდაპირ გვიჩვენებს, მიგვითითებს მკაფიოდ, რომ საჭიროება არის, ხომ? რჩევებს, ხომ? დიახ. სავარაუდოდ სულ ეს არის. ანუ თქვენ ახლახან დააფინანსეთ 101 თამაში და აქტივობა. წიგნი, რომელიც არის განკუთვნილი განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვებისთვის. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ამ ინიციატივისთვის, რადგან ქართულ ენაზე მსგავსი წიგნები ძალიან იშვიათია, ყოველ შემთხვევაში მე ძალიან ცოტა მახსენდება, ან შეიძლება პირველიც არის. რა გეგმები გაქვთ ამ მიმართულებით? წაახალისებთ თუ არა მსგავსი წიგნების გამოცემას მომავალში? ეს წიგნი მოვიტან ძალიან ახალი გამოცემულია, ჯერჯერობით ცხელია, დიახ. ეს პროექტი განსაკუთრებული არის იმისთვის, როდესაც ავარჩიეთ მთავარი მიმზიდველი ფაქტორი, რაც იყო, პირველი იყო ამ სფეროში. რაც ალბათ სამწუხაროა, რომ მანამდე არ არის იყო ასეთი ლიტერატურა ხო გამოცემული. მეორე მიმზიდველი ფაქტორი ის არის, რომ არ აქვს ვიწრო აუდიტორია და არ არის მხოლოდ სპეციალისტებისთვის. ძალიან ფართო აუდიტორიისთვის არის შეუძლიათ რომ წაიკითხონ. მშობლები, ოჯახის წევრები, მასწავლებლები, სპეციალისტები. ძალიან ფართო აუდიტორიისთვის არის განსაზღვრული. ასევე რაც მინდა რომ თქვა ამ წიგნზე და რჩევაც იქნება პრინციპში ეს, რომ წიგნის გამოცემა არ თავდება მხოლოდ თარგმნით და გასაყიდ დახლზე შემოდებით.
ეს არის საგამოცემლო სახლი დედანის პროექტი და ისინი გეგმავენ რეგიონალურ დონეზე, რეგიონებში ჩასვლას, ტრენინგებს, ვორქშოპებს აი ამ მასალის საფუძველზე და ჩვენთვის ძალიან მისასალმებელია, როდესაც პროექტში განცხადებელი შეიტანს აი მსგავსი ტიპის აქტივობებს, რაც გამოცემის შემდგომ იქნება ეს წიგნის კლუბების შეხვედრები, ავტორის ჩამოყვანა ცოტა რთულია გვესმის. მაგრამ თვითონ დაინტერესებული საზოგადოება მაინც თუ შეიკრიბება და სხვადასხვა აქტივობებს განახორციელებს ამ წიგნის ფარგლებში, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. მეც მადლობა მინდა გითხრათ, ამიტომ რომ ამ თემებზე განსაკუთრებით ვინტერესდები ხოლმე და მართლა არა გვაქვს განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებისთვის შესაძლებელისი ბევრი ლიტერატურა, რომ ქართულ ენაზე წაიკითხონ. მოდი ვუთხრათ მშობლებს და დაინტერესებულ პირებს ყველასაც შეიძლება რომ იყიდონ ეს წიგნი, რომელიც სულ რამდენიმე დღეა გამოიცა. ეს პროექტი არის სოციალური სახით, თვითონ განცხადებული სურვილით, ჩვენ ამას არ ვალდებულებთ, ჩვენ განცხადდება, უფასოდ ვრცელდება. შემიძლია მისამართიც გითხრათ, ნებართვა თუ ავიღეთ თვითონ გამომცემლებისგან. ესეც კოალიციური პროექტი იყო და 4 ორგანიზაცია მუშაობდით ამ პროექტზე. ამერიკის საელჩო, გამომცემლობა დედანი, ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი, სადაც უფასოდ რიგდება ვაჟა-ფშაველა 76B არის მისამართი და საჭიროების მქონე მშობელი თუ ოჯახის წევრი თუ სპეციალისტი შეუძლია რომ მივიდეს და იქ აიღოს უფასოდ. ამის გარდა თვითონ უზრუნველყოფს საგამომცემლო სახლი ასლების დარიგებას, ყველა საჭიროების მქონე დღის ცენტრში, ბიბლიოთეკებში, უნივერსიტეტებში, მედიათეკებში და ასე შემდგომ. ძალიან კარგი. დიახ. მეორე წიგნი, რომელიც სულ ახლახან პროგრამის მიხედვით დააფინანსეთ, ეს არის მდგრადი დიზაინის ფილოსოფია. ერთ შეხედვით ეს რაღაც უცხოა ქართველი მკითხველისთვის და თუ შეიძლება რომ გვიამბოთ როგორ აღმოაჩინეთ ეს წიგნი, ვისთვისაა და ასე შემდეგ. ეს წიგნი არის 2016 წლის პროგრამის გამარჯვებული. ამ წელს პრიორიტეტად ჩვენ გარემოც ვქონდა და ეკოლოგიაც ვქონდა, ამიტომ ჩაჯდა ზუსტად აი იმ პრიორიტეტში. ეს არის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროექტი და ისინი პირდაპირ გეგმავენ კურიკულუმში, უკვე იყენებენ კიდეს, როგორც იცით, ძალიან ცოტა ხნის გამოსულია 2 კვირის თუ არ ვცდები და უკვე დაიწყეს აი ამის გამოყენება. იყენებენ საბუნებისმეტყველო მეცნიერების ფაკულტეტი და საინჟინრო ფაკულტეტის როგორც საბაკალავრო, ასევე სამაგისტრო პროგრამაზე. მე თუ სწორი ვარ, თვითონ სტუდენტებმა მოითხოვეს ეს წიგნი, დაინტერესდნენ? შეიძლება ამაზე უფრო ალბათ თვითონ ვინც მუშაობდა პროექტის მენეჯერის უფრო ისაუბრებს, მაგრამ როგორც ამის მიმზიდველობაც ის არის, რომ არ არის მხოლოდ სტუდენტებისთვის, უბრალოდ სპეციალისტი თუ არ ხარ და უბრალოდ დაინტერესებული ხარ მწვანე ეკონომიკით, მდგრადი არქიტექტურით, მდგრადი ეკონომიკით, აი ეს არის წიგნი, რომელიც გაცნობით დონეზე, ძალიან მარტივ ენაზე აგიხსნით საბაზისო ინფორმაციას. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. წარმატებას გისურვებთ ასეთი მნიშვნელოვანი საქმეების განხორციელებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ანა, იმიტომ რომ მე მაგალითად აი ეს ჩამონათვალი რაც წეღან ნახე, ეს არის ძალიან შთამბეჭდავი და მინდა დიდი მადლობა ვუხსნა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს, რომ აი ამ ტიტანური მნიშვნელობის ლიტერატურას ხელმისაწვდომს ხდის ქართულ ენაზე. ეს არის ძალიან დიდი და შესაქმების საქმე. მადლობა. ეს იყო წიგნის დროით, მე ვუერთდები დათო გორგილაძეს და ნინია მაჭარაშვილს და მადლობელი ვარ ანა ხარიბეგაშვილის, იგი ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს საქართველოში გრანტების მენეჯერია, მობრძანებისთვის და ყველა იმ კონტრიბუციისთვის, რასაც აკეთებთ. მორიგად ძალიან საინტერესო დრო იყო წიგნისა და მადლობა ამისთვის ნინიას და დათოს. ანას ცალკე მადლობა ანა ლაპიაშვილისგან, რომელიც გვერდზე მიზის და არ ჩანს ახლა კადრში. ჩვენ ახლა სულ მოკლე რეკლამაზე გავალთ და ჩვენ ერთ-ერთ მთავარ თემას უბრუნდებით, რომელიც ბოლო 2-3 კვირის განმავლობაში ალბათ ყველაზე აქტუალურია და TBC ბანკის ერთ-ერთი ტოპ მენეჯერი გიორგი შაგიძე გვეყოლება სტუმრად. დაგველოდეთ, სულ რამდენიმე წუთში ეთერში ვართ. საბანკო სექტორი დღეს არის ეკონომიკის ფლაგმანი ყველა მიმართულებით და ფინანსებზე ხელმისაწვდომობის არ ქონა ბანკების ბრალი არ არის. ასეთი იყო TBC ბანკის ფინანსური დირექტორის და გენერალური დირექტორის მოადგილის განცხადება ფინანსთა მინისტრის სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ. ეს იყო ჩემთვის პირადად ყველაზე მკაფიოდ გამოხატული გზავნილი ამ შეხვედრიდან. ბოლო დღეებში ბანკების მიმართ ბევრნაირი პრეტენზია მოვისმინეთ. გუშინ უკვე სხვა ტიპის ბრალდებები წამოვიდა. მხარეთა პოზიციების მრავალფეროვნება კიდევ უფრო ბევრია, ვიდრე თუნდაც ყოველდღიურად
ეთერებში მათი განხილვა არის შესაძლებელი. დღეს უკვე წაკითხული განცხადების ავტორთან გავაგზავნებ საუბარს, ოღონდ ყოველგვარი კომენტარის, ანუ სუბიექტური შეფასებების გარეშე დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ რიცხვებს, სტატისტიკას და ანალიტიკას, რომლის წარმომავლობის ანდოობას ვერავინ აყენებს ეჭქვეშ, მათ შორის ვერც ქართველი ექსპერტები, რომელთანაც შეხვედრა სულ რამდენიმე დღის წინ TBC ბანკის მესვეურების ინიციატივით გაიმართა. კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ გიორგი შაგიძეს, TBC ბანკის ფინანსური დირექტორი, გენერალური დირექტორის მოადგილე. გიორგი, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. გვაგობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჩვენ გადავწყვიტეთ და აი ამ მორიგდღიანი ჩვენი მოლაპარაკების შედეგად შეხვედრა, რომელიც იყო სამუშაო რეჟიმის, რაც ხშირად ჩვევია ამ შემთხვევაში კომერციულ სტრუქტურებს და ვთვლი რომ ეს პრეზენტაცია უნდა იყოს გაცილებით მეტი საქმიანი აუდიტორიისთვის ცნობილი, იმიტომ რომ TBC ბანკმა იმ სამუშაო შეხვედრაზე წარმოადგინა არასაკუთარი ფინანსური მაჩვენებელი, რაც ისედაც ხელმისაწვდომია ყველა დონეზე გამჭვირვალობის ხარისხით, არამედ საბანკო სექტორის განვითარების, მოდი ესე ვთქვათ, დინამიკა, მისი პროგრესი, სად გვაქვს გამოწვევები და პრობლემები. შეიძლება ამასთან დაკავშირებით რომ დავიწყოთ საუბარი. დიახ, პირველ რიგში დილამშვიდობის გამარჯობა ანა, მივესალმებ მაყურებელს, მადლობთ მოწვევისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი გადაცემა, ძალიან მნიშვნელოვანი თემებზე და მადლობთ იმისთვის, რომ გვაქვს საშუალება ამაზე რომ ვილაპარაკოთ. როგორც თქვენ თქვით, ჩვენ მქონდა შეხვედრა ექსპერტებთან და აქ ვეცადეთ რომ წარმოგვეჩინა საერთოდ მთელი საბანკო სისტემის მონაცემები და ამ მონაცემებში რამოდენიმე თემას გაუსმევდი მე ხას დასაწყისისთვის და მე გადავიდეთ უკვე დეტალურად. პირველი გაუსმევდი ხას მე ზრდას საბანკო სისტემის, უბრალოდ ბიზნეს სესხებთან ზრდას და მის პოზიციონირებას და შედარებას სხვადასხვა ქვეყნებთან. მაგალითისთვის მარტო შარშან საბანკო სისტემის SME სესხები, ანუ მცირე და საშუალო ბიზნესების დაფინანსება გაიზარდა დაახლოებით 22%-ით. თუ საზოგადოდ ვილაპარაკებთ საბანკო სისტემის სესხების ფართობა, ბიზნეს სესხების ფართობა, მე არ ვიცი რომელი კამერა იყო, თუ შეიძლება რომ ეს გამოჩნდეს, აი აქეთ ამხარ. ბიზნეს სესხების ფარდობა GDP-სთან, ანუ მუშიპოსთან ეს არის 25% არის. საქართველოს შემთხვევა, რომელიც არის გვერდზე ლატვიის და არის აი გერმანია, რომელიც არის უფრო მეტი. ან საბანკო სისტემის ბიზნეს სესხების წილი მთელ პორტფელში არის 45%, გვერდზე არის ამის გვერდზე არის ესე ვთქვათ გერმანია და საფრანგეთი. ანუ ეს რაც შეეხება თვითონ თავად ბიზნეს სესხების ზრდას. მეორე თემა, რაზეც ჩვენ ყურადღება გავამახვილეთ, ეს იყო საპროცენტო განაკვეთები და რა თქმა უნდა ყველას გვინდა რომ საპროცენტო განაკვეთები კიდევ უფრო ცოტა იყოს და უფრო უკეთესიც იყოს ვიდრე არის თუ არ ვიცი მე ბრიტანეთში თუ გერმანიაში რა თქმა უნდა ეს ყველა ჩვენთაგანის სურვილი არის უბრალოდ ობიექტური არის ის რაც არის დღეს საპროცენტო განაკვეთები და ასევე უნდა დავინახოთ ის ტრენდი რა ტრენდთანაც გვაქვს საქმე ეხლა ჩვენ ესეც თუ ჩანს აი თუ არა თუ შეიძლება რომ ეს გამოაჩინოთ ჩვენ ვაჩვენეთ ესეთი ციფრი, რომ მთელი საბანკო სისტემის საპროცენტო განაკვეთები 2012 წელს შეწონილი, ანუ ყველაფერი ერთად აღებული, იყო 18.6%. აქ ხედავთ როგორ ჩამოდის საპროცენტო განაკვეთები წლიდან წლამდე და ხედავთ რომ 2017 წელს ესე იგივე შეწონილი საპროცენტო განაკვეთები არის 12.6%. ნუ ბუნებრივია ესეც არის. პარალელურად უფრო ონლაინ წავა ეს ყველაფერი ჩვენი პრეზენტაცია უკვე გადაცემულია. აი ეს იყო მეორე თემა. აი ეს იყო ის თემა გიორგი რაზეც ახლა ბოლოს საუბრობდით. დიახ. ეს იყო მეორე თემა. და მესამე თემა ალბათ რასაც ხაზი უნდა გაუსვათ და მე შეგვიძლია რომ კითხვებზე გადავიდეთ ეს იყო აი ბოლო გამოკითხვა მსოფლიო ბანკის ბოლო გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსის შედეგები. რას აჩვენებს ეს შედეგები რომ პირველი აჩვენებს აი თქვენ ჩემი კომენტარი რომ გაიმეორეთ პირველი აჩვენებს აი იგივე თუ შეგვიძლია მის ჩვენება პირველი აჩვენებს რომ ფინანსური ბაზრის განვითარების ინდექსით საქართველო არის 63 ადგილზე 63 ადგილი არის ძალიან ახლოს ლიტვასთან, რომელიც არის 59 ადგილზე. თუმცა სესხებზე ხელმისაწვდომის ინდექსით, რომელიც არის ამ ინდექსის ქვემაჩვენებელი, საქართველო არის 46 ადგილზე, რომელიც არის გვერდზე პოლონეთის, რომელიც არის 53 ადგილზე. ანუ ბანკების პირდაპირი ფუნქცია, რომელიც არის ბუნებრივია იმის უზრუნველყოფა, რომ ადამიანებს სესხებზე ხელმისაწვდომობა ჰქონდეთ, ანუ აქ იგულისხმება როგორც ფიზიკური პირები, ისე იურიდიული პირები, მცირე ბიზნესი, მიკრობიზნესი, არ ვიცი, იპოთეკური სესხები, ვართ 44 ადგილზე პოლონეთთან ძალიან ახლოს.
სადაც ჩვენ ვართ ძალიან ცუდად კი ბატონო და განსაკუთრებით ცუდად ეს არის დაფინანსება ადგილობრივი კაპიტალის მეშვეობით. აგერ არის იგივე ინდექსის ქვეინდექსი არის, აგერ სლაიდზე ჩანს, ეს ყველა შეუძლია ხა ინტერნეტიდან ჩამოტვირთოს ეს ინდექსი. ჩვენ ვართ 131 ადგილზე. ეხლა რო არაფერი ვთქვათ პოლონეთზე, ლიტვაზე და სხვა წამყვან აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებზე, ჩამორჩებით მნიშვნელოვნად ჩვენივე მეზობლებს და რეგიონს და ძველ ასე ვთქვათ საბჭოეთის ქვეყნებს. ეს არის მიმართულება, რომელიც გადის, გასაგებია რომ ამ მიმართულებასაც ფინანსები ქვია, მაგრამ გადის საბანკო პირდაპირ მიწოდების ან ესე ვთქვათ არეალის არედან და არის უფრო ფართო და უფრო მნიშვნელოვანი. და კიდევ ერთ დავაზუსტებ, რომ ეს ამ მიმართულების გაუმჯობესება ძალიან მნიშვნელოვანია თავად ბანკების ძირითადი ფუნქციის გაუმჯობესებისთვისაც. ანუ რაც უფრო ადვილი იქნება დაფინანსება ადგილობრივი კაპიტალის მეშვეობით, უფრო ნაკლები იქნება საბანკო რისკები, უფრო მნიშვნელოვნად მეტი იქნება ზრდა და რო შევადაროთ მსოფლიო მაგალითებს, ყველა იმ ქვეყანაში, სადაც განვითარებული არის ესეთი ტიპის ბაზარი, უფრო წარმატებული არის საბანკო სისტემა. ნუ რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. და კიდევ ვიმეორებ, ეს არ არის საბანკო სისტემის პირდაპირ. სლაიდზე თითოეულზე მივყვეთ პუნქტობრივად რეალ რა განაპირობებს თუნდაც იმ 100% განაკვეთს, რომელიც დღეს საქართველოში რეალურად ჩამოვიდა, იმასთან შედარებით, რაც იყო რამდენიმე წლის წინ შედარებით ქვევით, მაგრამ ნახოთ, ანუ რითი დგება, როდესაც საუბარი არის, რომ რაღაც ზედაზღვრები უნდა დაწესდეს, როდესაც საუბარია იმაზე, რომ ამით ვიღაც იგებს. რეალურად მოდი ჩავშალოთ, რითი დგება ეს 100% განაკვეთი, რაზე არის დამოკიდებული, თავად ბანკებს რამდენ პროცენტში უხდებათ ცესხის აღება და შესაბამისად მომსახურების ვთქვათ რაღაც ნაწილი ემატება და ასე შემდეგ. ანუ რა განაპირობა თუნდაც ეს კლება და რატომ არ არის შესაძლებელი, ან თუ არის შესაძლებელი, იყოს კიდევ უფრო ნაკლები ვიდრე დღეს გვაქვს. მივყვეთ ამ 4 სლაიდს ეტაპობრივად. კი ბატონო, ანუ პირველ რიგში აი 100% განაკვეთებზე რა კითხვაც დასვით. ანუ 100% განაკვეთის შემადგენელი არის რამოდენიმე კომპონენტი. ეხლა ალბათ ჯობია რომ მნიშვნელოვანი კომპონენტები გამოვყოთ. ნუ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ფონდირების ხარჯი, ანუ რა ღირს რესურსი, რომელიცაც მერეს ბანკები იყენებენ სესხების გასაცემად. ეს ფონდირება შედგება უცხოეთიდან მოზიდული რესურსიდან და ადგილობრივი დეპოზიტებიდან. ანუ ადგილობრივი დეპოზიტებით ძალიან ძვირი არის თუ შევადარებთ განვითარებულ ქვეყნებს, იმდენად ისეთივე კორელაციით ძვირი არის, როგორც არის სესხები განვითარებულ ქვეყნებთან შედარებით. შემდეგი კომპონენტი არის რისკის ფასი. ანუ რაც უფრო იზრდება, უფრო უმჯობესდება ქვეყნის ასე ვთქვათ რისკის პროფილი და მასში არსებული კომპანიების რისკის პროფილი, უფრო მცირდება რისკის ფასი. თუმცა ჯერჯერობით ამას კიდევ მნიშვნელოვანი წირი უჭირავს. შემდეგი არის კაპიტალის ხარჯი, არის საოპერაციო ხარჯი. ხა საოპერაციო ხარჯი მნიშვნელოვანი არის, რომ კარგად გვესმოდეს და ეს გარკვეულწილად კონსოლიდაციასთანაც არის კავშირში. ანუ საოპერაციო ხარჯი არის მაგალითად ერთ სესხზე გაწეული დანახარჯი. და რაც უფრო დიდია საბანკო სისტემა, ასეთი ტიპის ერთ სესხზე გაწეული დანახარჯი არის უფრო ნაკლები. აი მაგალითისთვის მასშტაბის ეკონომიის გამოც კი, რომ არ ვილაპარაკოთ ავტომატიზაციაზე და ასე შემდეგ. ანუ ეს არის სამი ძირითადი კომპონენტი, რომელიც 100% განაკვეთის ფასს წარმოადგენს. ბოლო 5 წლის მანძილზე ახლა როგორც 100% განაკვეთებზე ვთქვით, რომ ჩვენ შემცირდა მნიშვნელოვნად, ბოლო 5 წლის მანძილზე ძალიან მნიშვნელოვნად შემცირდა ეს სამი კომპონენტიც. ფონდირების ხარჯი შემცირდა დაახლოებით 2%-ული პუნქტით. ანუ იმიტომ რომ ადგილობრივ დეპოზიტებზე პროცენტები შემცირდა და იმიტომ რომ ქართული ბანკები უფრო აქტიურად და უფრო ეფექტურად იზიდავენ საერთაშორისო ინსტიტუტებიდან საფინანსო ხაზებს და თანხებს, შემცირდა ეს დაახლოებით 2%. აქ უნდა გვესმოდეს კიდევ რომ ეს შემცირდა იმ ფონზე, როდესაც ლიბორი, რომელიც არის თქვათ ესე ვთქვათ ურისკო 100% განაკვეთი უცხო დოლარში ამ შემთხვევაში, ლიბორი გაიზარდა და აგრძელებს ზრდას და ძალიან ხო, ეხლა პროგნოზები კიდევ უფრო გაზრდაზე არის. ანუ ეს შემცირდა დაახლოებით 2%. მეორე 2.7%-ით შემცირდა რისკის ხარჯი. ანუ ის რომ ქართული ბანკები უფრო სწორად აფასებენ რისკებს და ქართული კომპანიები უფრო ნაკლებად რისკიანია, ამის ესე ვთქვათ რეზულტატი იყო 2.7% და ბოლოს სექტორის წარმატებულობამ განაპირობა რეალურად ის რომ გარკვეულ პუნქტებში შემცირება იყო და ამან შეამცირა ჯამში სესხებიც, ხო? დიახ, და მესამე კომპონენტი, ანუ ის რომ გაიზარდა საბანკო სისტემა მიიღო
მასშტაბის ეფექტი, დახარჯა მეტი ფული ავტომატიზაციაზე, აქ საოპერაციო ხარჯები არის შემცირებული 2%. ხა არ ვიცი ეს სლაიდი თუ შეიძლება ხო იყო ხო? აი გვაქვს გაკეთებული ანალიზი თითოეული კომპონენტების მიხედვით, კიდე შევაჯამებ, რომ 3 კომპონენტი იყო ფონდირების ხარჯი, საოპერაციო ხარჯი და რისკის ფასი, რომელიც შემცირდა მნიშვნელოვნად 2012-დან 2017 წლებში. მე მაინც მინდა გამომდინარე იქიდან რომ ეს ყველაფერი უკვე ხელმისაწვდომი არის მომხმარებლისთვის, სხვათა შორის მე მგონი უკვე ჩაერთო ეს ვები. ხო, აი დღეს ხვალ ჩაერთვება ახალი საინფორმაციო წყარო ყველა დაინტერესებულისთვის. ეს იქნება bankfacts.g, სადაც თავს მოიყრის ბანკებთან დაკავშირებული ყველა და ნებისმიერი საინტერესო ინფორმაცია, მათ შორის ეს სტატისტიკა. თუმცა სარგებლობ იმით, რომ გიორგი შაგიძე არის ჩვენთან ერთად და მინდა იმ ძირითად გამოწვევებზე საუბარი, რომელიც ასევე გამოყოფილი იყო TBC-ის პრეზენტაციაში, საბანკო სექტორიდან გამომდინარე, საუბარია წვდომაზე, venture capital-ზე და equity-ზე, ეგრეთ წოდებულ ადგილობრივ გასაგებია ეს არ არის მარტივად რო აუხსნა გამომდინარე გადაცემის ფორმატიდან, ეს ვერ იქნება მხოლოდ ქართული ბანკების საზრუნავი, იმიტომ რომ ამაზე არც ლეგიტიმაცია და არც ცდომა ამ ტიპის კომერციულ სტრუქტურებს, არ ვიცი როგორ მარტივად კიდე გადმოგცეთ, არ აქვს. ეს მეტადრე უფრო ფართოწრის საზრუნავია და აქ არ არის მხოლოდ რეგულატორები, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ორი მიმართულება რჩება ერთ-ერთ ყველაზე მძიმე გამოწვევად ქართული ეკონომიკისთვის, მოდი ესე ვიტყვი. გიორგი, როგორც პროფესიონალი ფინანსისტი, რას გვეტყვით, რა ანაბიჯებია გადასადგმელი საიმისოდ, რომ ეს თემა მოიხსნას, მართლაც ძალიან მძიმეა, იგივე equity-სთან მიმართებაში საქართველოს ესეთ დაბეჭავებულ რეიტინგულ მდგომარეობაში ყოფნა. ხო, ეს ძალიან ეს რეალობის ასახვა არის. რეალობის ასახვა არის და გარკვეულწილად იმ ეკონომიკის ზომის ასახვაც არის, რა ზომის ეკონომიკაც ჩვენ გვაქვს. და რეალობა არის და მოთმინებით უნდა მოვეკიდოთ, მაგრამ დაუშვებელია რომ ვიყოთ ესე ვთქვათ 131 ადგილზე. პირველი და რაც ხორციელდება და ძალიან მივესალმებით, ეს არის საპენსიო რეფორმა, რომელიც გარკვეულწილად უზრუნველყოფს ადგილობრივი ფულის გაჩენას. ჯერ შეიძლება ეს ფული იყოს გამოყენებული fixed income-ს, რასაც ეძახიან ისეთი ინსტრუმენტებისთვის, მაგრამ ეს fixed income-იც უნდა გვესმოდეს, რომ ამზადებს კომპანიების მართვას, გამჭირვალეობას, მათ ასე ვთქვათ, რეპორტინგის ხარისხს, მერე შემდეგ აქ რასაც equity ეწოდება იმის გამოშვებისთვის. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება არის და ამ საპენსიო რეფორმა ხელს ნამდვილად ამას შეუწყობს, ეს ერთი არის. მეორე არის ადგილობრივი ბირჟა და იქ ბევრი რაღაცა მიმდინარეობს, მათ შორის ჩვენი მეშვეობით, ჩვენ ინვესტიცია გვაქვს გაკეთებული ბირჟაზე, მხოლოდ იმიტომ, რომ ხელი შეუწყოთ ბირჟის განვითარებას, არანაირ მოგებას არც ადრე ველოდებოდით და არც ახლა ველოდებით, სხვათა შორის ზარალზე არის ბირჟა, ადგილობრივი ბირჟის პლატფორმის განვითარება მიმდინარეობს, ეს არის კოორდინაციაში საქართველოს ეროვნულ ბანკთან და გვინდა რომ ბირჟა გახდეს მექანიზმი, რომლის მეშვეობითაც ადვილად ექნება უცხოელებს ან თუნდაც ქართველ ინვესტორებს წვდომა. შარშან მოხდა დაახლოებით 500 მილიონიანი ქაღალდების ჯამში განთავსება თბილისის ბირჟაზე. ხა ეს არ არის დიდი ციფრი, თუმცა არც ძალიან პატარა ციფრი არ არის. ანუ პირველ ნაბიჯებს აქაც ვხედავთ. ეხლა ვხედავთ, რომ ბანკების არაპროფილულ აქტივებში შესვლის შეზღუდვის შედეგად ხდება რამოდენიმე ბანკის, ერთ-ერთი ბანკის ყოველ შემთხვევაში დიდი ბანკის გაყოფა, რომელიც მეორე ნაწილი რომ გაიყოფა, იქნება ფოკუსირებული უშუალოდ, ასე ვთქვათ, ასეთ ტიპის პროექტებზე. ესეც დაეხმარება. არ ვიცი, აი ესეთი ღონისძიებები არის საჭირო, რომ უბრალოდ საფუძველი ჩაუყაროს და მერე ეს უნდა განვავითაროს. გლობალურად ეს ყველაფერი გიორგი თავმოყრილი რაიმე ტიპის კაპიტალის ბაზრის რეფორმაში, რომელიც მნიშვნელოვანია რომ ხედვა იყოს და პირადად ჩემგან მეორე გიორგისგან დამატება არის რომ ამას ყველაფერს ტემპიც რო ახლდეს ყველანი ალბათ გაცილებით ბედნიერები ვიქნებოდით რომ ეს ყველაფერი შეიცვალოს. კარგი, რა გამოწვევების წინაშე არის დღეს, რაზე მიდის საუბრები და რაზე გაგრძელდება საუბრები დაახლოებით 2 კვირა-ნახევარში ფინანსთა მინისტრთან, თუმცა მანამდე გექნებათ შეხვედრები, როგორც ვიცით, რეგულატორთან, ეროვნულ ბანკში და რა ძირითადი აქცენტებზე მიდის საუბრები. მე გავიგე სტარტაპების თემა, უბრალოდ ვერ გავიგე სტარტაპების აღქმა ვისთან როგორ ხდება. მე ჩემი წარმოდგენები მაქვს, ზოგჯერ სხვებს
თავისი, მაგრამ ეს დავტოვოთ რაღაც სხვა ეკონომიკურ თემებზე სასაუბროთ და გავიგე, რომ წვდომა უნდა იყოს კაპიტალზე. სხვას რას ითხოვენ თქვენგან მთავრობის წარმომადგენლები, არის ეს მოთხოვნის რეჟიმში, გიორგი, კონსულტაციის რეჟიმში თუ აი რა თემებზე მიდის მსჯელობა? ხო, მე მგონია რომ აი კონკრეტულად ფინანსთა მინისტრის ინიციატივები სტარტაპთან მიმართებაში არის ძალიან ჯანსაღი და კონსტრუქციული და ძალიან სწორად მიდის ბანკებთან ამ თემაზე საუბარი. ეხლა ჩვენ თუ იქნება სტარტაპის ფონდი, რომელიც გარკვეულწილად აი ზუსტად equity-ს მიმართულება არის, რა თქმა უნდა ბანკები მზად იქნებიან, რომ ამაზე გასცენ დამატებით ცესხები და ნუ თქვათ იქ ჩადებული არ ვიცი მე 100 თუ 200 მილიონი შეიძლება საბოლოო ჯამში 200-400 მილიონი გახდეს. ეს მიმართულება ნამდვილად ჯანსაღი არის და მხარს უჭერთ. ახლა მეორე არის როგორ მოხდება ამის განხორციელება და ყველა ერთად ალბათ ამას ვნახავთ მომავალში. ჩვენ შევთანხმდით, რომ აი ამას მოვთელავთ ასე ვთქვათ და ჩვენი მხრიდან წინადადებებს წარვადგენთ სადღაც მაისის დასაწყისში, რასაც ვაკეთებთ და ფინანსთა სამინისტრო კიდე თავის ვერსიებს დაგვახოდრებს. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ერთი მიმართულება. მეორე მიმართულება ეს არის ასე ვთქვათ ახალი ინიციატივა, რომ შეიზღუდოს სამომხმარებლო სესხების გაცემა ბანკების მხრიდან ისეთ ადამიანებზე, ვიზეც არ დასტურდება შემოსავლები. ეს არის უფრო ეროვნული ბანკის თემა და უკვე ნახეთ დრაფტი, გვაქვს ბევრი კითხვები, მუშაობთ ეროვნულ ბანკთან. ახლა აქ თავარია ისე მოხდეს, რომ ბანკები არიან ადამიანები, ვისაც ასეთი ტიპის სესხები უნდათ, თუ ესეთი ტიპის სესხები შეიზღუდება ბანკებში, მე ეს სესხები შეიძლება გადავიდეს სხვაგან და მე არ ვიცი რას მივიღებ. სხვათა შორის დღეს, როდესაც ხვდებოდით ჩვენ ვაჩვენეთ საპროცენტო განაკვეთების შედარება საბანკო და არასაბანკო სექტორთან, დაახლოებით ჩვენი 12% იქ არის 60-70% ასე ვთქვათ არასაბანკო სექტორში და ანუ ხვდებით სხვაობას და მე აღქმა მძიმეა ხო ვიღაცას თუ სესხი აქვს შეიძლება ზუსტად ესე არის და ამიტომ აი ესეთი კითხვები გვაქვს მუშაობთ ეროვნულ ბანკთან ჩვენ როგორც წესი ძალიან კონსტრუქციულად და შედეგიანად მუშაობთ ხოლმე ყოველ ახალ ინიციატივაზე, მათ შორის შაშანდელი ბაზელ 3-ზე გადასვლის ინიციატივაზე, როდესაც კაპიტალის მოთხოვნები კიდევ უფრო გაიზარდა საბანკო სისტემისთვის და აქაც იმედი გვაქვს, რომ ესე ეფექტურად ვიმუშაობთ და დავასრულებთ ამ თემას. კი ბატონო. მადლობა დიდი სტუმრობისთვის. მე მგონია რომ სულ მალე ეს პრეზენტაცია უკვე დეტალებში იქნება ხელმისაწვდომი ვებიდან გამომდინარე. თუ უკვე არ არის სხვა საშუალებებიდან გამომდინარე. იგივე BMG-ზე სულ მალე რამდენიმე წუთში ნახავთ ინტერვიუს გაშლას გიორგი შაგიძესთან, TBC ბანკის ფინანსური დირექტორი და გენერალური დირექტორის მოადგილე და ასევე ცხადია დეტალებში იქნება წარმოდგენილი მათი ანალიტიკა საბანკო სექტორის განვითარებაზე 2012-17 წლებში. მადლობა გიორგის სტუმრობისთვის. გავალთ მოკლე რეკლამაზე, სტუმარს გავაცილებთ და შემდეგი თემით გელოდებით საქმიანი დილის ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
კომპანია ლუნა ჯგუფმა ქართული კრიპტოვალუტა IC Coin-ი შექმნა. კომპანიის პირველი პროდუქტი მსოფლიო კრიპტო ბირჟაზე სავარაუდოდ ზაფხულისთვის გამოჩნდება და მას სხვა ანალოგებისგან განსხვავებით უნიკალური შესაძლებლობები ექნება. IC Coin-ის შესახებ დეტალები ჯერ სიუჟეტში ვნახოთ, რის შემდეგაც უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ სტუდიაში საუბარს. სოფლიო კრიპტობირჟაზე მალე ქართული კრიპტოვალუტა გამოჩნდება. IC Coin-ი ასე ქვია იმ ქართულ ელექტრონულ ფულს, რომლის შექმნაზეც კომპანია ლუნა გრუპი რამდენიმე თვის განმავლობაში მუშაობდა. კომპანიაში აცხადებენ, რომ მათ მიერ შექმნილი Coin-ი ყველაზე სწრაფი, გამჭვირვალე და დაცული ელექტრონული ფულის ერთეულია, რომლის გამოყენებაც ტრანზაქციებისთვის იქნება შესაძლებელი. ჩვენი Coin-ის ძირითადი მახასიათებელი ეს არის, რომ ეს არ არის მაინინგებადი, ასე ვთქვათ, ცნობილია საქართველოში, რომ ძალიან ბევრი მაინერია, მომპოვებელი აპარატები და ასე შემდეგ, ჩვენი არის წმინდა საბირჟო პროდუქტი, ეს არის ტრანზაქციებისთვის, გადარიცხვებისთვის, რომელიც შეიძლება ბანკებმაც ასე ვთქვათ გამოიყენონ გასარსებული კრიპტოვალუტების ტრანზაქციების, ანუ გადარიცხვების სისწრაფე, რო ვთქვათ, ყველაზე ასე ვთქვათ, ცნობილი ბიტკოინს აქვს წუთში 7 ტრანზაქცია მაქსიმალური. ხოლო ჩვენს ასე ვთქვათ, IC Coin-ს შეუძლია სრული დატვირთვის შემთხვევაში სადღაც 6000-მდე ტრანზაქცია განახორციელოს წამში. ამ ეტაპზე კომპანია pre-ICO-ს ეტაპს გადის, რომლის დასრულების შემდეგაც ბიზნეს სუბიექტებს საშუალება ეძლევათ კომპანიის პლატფორმაზე საკუთარი პროექტები განათავსონ. პროექტის წარმატებით განხილვის შემდეგ კი მათი კრიპტოვალუტით დაფინანსება იქნება შესაძლებელი. ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ბიზნეს იდეა, თუნდაც იყო სტარტაპ კომპანია და ვერ მოიპოვა რაღაც დაფინანსება, კონკრეტული დაფინანსება, შეუძლია მოვიდნენ ჩვენთან, განათავსონ თავისი პროექტი ჩვენ ლენდინგ პლატფორმაზე. პროექტს აქვს, რა თქმა უნდა, თავისი ეტაპები, რაც აუცილებლად უნდა გაიაროს. თუ პროექტი ყველა ეტაპს წარმატებით გადის, შემდეგ იწყება უკვე პროექტების დაფინანსება. პროექტების დაფინანსება, რა თქმა უნდა, ხდება ჩვენი კრიპტოვალუტით და დამფინანსებელი სიტყვაზე ადამიანი, ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც შეძენილი აქვს ჩვენი კრიპტოვალუტა, შეუძლია თავისი არსებული კრიპტოვალუტით შეიტანოს ამ პროექტის დაფინანსება და უკუგებით მიიღოს ისევ ციფრული, ესე რა ვთქვათ, ფასიანი ქაღალდი. იმისთვის, რომ IC Coin-ი მომხმარებლისთვის კომფორტული გახდეს, ლუნა გრუპი როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო კომპანიებთან სერვისების გაცვლის მიმართულებითაც მუშაობს. ჩვენი მიზანია, რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის IC Coin-ი გახდეს ხელმისაწვდომი. შესაბამისად, მსხვილ კომპანიებთან საქართველოს მასშტაბით გვაქვს მოლაპარაკება, რათა სერვისის გაცვლით მომხმარებლებს უფრო კომფორტული გარემო შეუქმნათ. ასევე მოლაპარაკებას ვაწარმოებთ სხვადასხვა ქვეყნებში კომპანიებთან, ინვესტორებთან. ისინი ძალიან დაინტერესებული არიან IC Coin-ით და მხარს უჭერენ მას. მინდა აღნიშნო, რომ ქალბატონები ძალიან დაინტერესებული არიან კრიპტოვალუტა და ბლოკჩეინ სისტემით. რისი მომტანი შეიძლება გახდეს IC Coin-ი თქვენთვის სწორედ ეს არის ის მთავარი შეკითხვა, რომელზე პასუხის გაცემისა და მისი მომხმარებელთა მიტანის კუთხით კომპანია აქტიურ მარკეტინგულ აქტივობებს ახორციელებს. მიუხედავად იმისა, რომ პროდუქტი არა მხოლოდ ქართულ, არამედ მსოფლიო ბაზარზეც ახალია, კომპანიის PR მენეჯერი ამბობს, რომ მომხმარებელთა ინფორმირებულობა და ნდობა მზარდია. შესაბამისად, საქართველოში დამოკიდებულება ცოტა ხისტი გვაქვს, სკეპტიკოსები ვართ რაღაცა მომენტში, იმიტომ რომ რაღაცნაირად თუ რაღაცის ვაზე იქნება საქმე. ხო, რაღაცნაირად გვაქვს იმის სურვილი, რომ უნდა შევეხოთ, ან ნახოთ როგორია. ყოველდღიურად ესე რომ ვთქვათ, ახალ-ახალი გეგმით ვართ, რა შეიძლება რომ გავაკეთოთ ამ ეტაპზეც ორი ძალიან მსხვილმასშტაბიანი საიმიჯო ვიდეო როლი იგეგმება გადასაღებად, რომ კიდევ ერთხელ ესე რომ ვთქვათ, გავიზარდოთ კრიპტოვალუტაში, რომ გავიგოთ უბრალოდ რა არის და რას თავაზობს IC Coin-ი ზოგადად საქართველოს მოსახლეობას და არა მხოლოდ საქართველოს მოსახლეობას. კომპანია ლუნა გრუპი 1 წლის წინ დაარსდა, ამ დროისთვის კი მათი მომხმარებელთა რაოდენობა ათასობით ადამიანს ითვლის. ლუნა გრუპის შესახებ უფრო ვრცლად, კიდევ უფრო მეტ კითხვაზე პასუხის მისაღებად მას მენწლობთ გიორგი შერვაშიძეს, ლუნა გრუპის დამფუძნებელს და საბჭოს დირექტორს ირაკლი კვარაცხელიას, ასევე დამფუძნებელს და IT დირექტორს და თორნიკე ჩხვიმიანს, ლუნა გრუპის დირექტორთა საბჭოს მრჩეველს. მოგესალმებით. მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი თავად ამ ჯგუფზე ვიკითხო პირველ რიგში. ყველა დანარჩენი ჩვენთან არის სტუდიაში. დიდი გუნდი გავიცანით. მადლობთ, მოგესალმებით. პირველი კითხვა, სანამ IC Coin-ზე გადავალთ და ლუნა გრუპზე კითხავთ მეც, მითხარით რა ხდება ეს comeback-თან დაკავშირებით. მესამე დღეა, მოკლედ, კრიპტოვალუტებთან მიმართებაში მთელი მსოფლიოს მედია მოცული არის შემოbrunებით ამ ბაზრის. მე ვერ ვიტყვი რომ ხა დრამატულად იზრდება კაპიტალიზაცია, მაგრამ ფაქტია რომ ძირითადი coin-ების დაღმავლობა შეიცვალა. დაღმავლობას აბსოლუტურად შეცვლილი არის აღმავლობით.
და რა ტენდენცია გიორგი გამოიკვეთა თუ არა აი რაიმე ტიპის ვერ მოვასწარი ბოლომდე თქვენთან საუბარი სეზონურობა ამ ბიზნესში კი რა თქმა უნდა დღეს კრიპტოვალუტა მოგეხსენებათ საკმაოდ ესე ვთქვათ ნორჩ ეტაპებს გადის და აქედან გამომდინარე ახლა 2017 წელი ესე ვთქვათ ტესტის წელი იყო რაც რეალურად გარკვეულოს დამდეც მივიყვანა დეკემბრის შუა რიცხვებში მერე მოხდა ესე ვთქვათ სპეკულაცია ესე ვთქვათ იმიტომ რომ კაპიტალიზაცია საკმაოდ დაბალია მაგრამ ესე ვთქვათ ზამთრის პერიოდმა გაიარა და დღეს უკვე კრიპტოვალუტა აღმავლობის ეპოქაში დგას იმიტომ რომ ეს არის მოცემულობა ეს არის ეკონომიკური მოცემულობა გარდაუვალი სახით ხო მე შემიძლია გავიზიარო ეგ ამბავი აუცილებლადაც მაშინ ცოტა მეტი მითხარით რახან თქვენი სტატუსი არის დამფუძნებელთა საბჭოს დირექტორი მე მაინტერესებს ლუნა გრუპის შესახებ რა ტიპის ხალხი შეკრიბა ლუნა გრუპმა რა ღირებულებების ლუნა გრუპი რას ნიშნავს ხო და შესაბამისად საიდან წამოვიდა ეს ერთობა რომელმაც საბოლოო ჯამში IC coin იშვა და ამაზე უკვე თქვენს კოლეგებთანაც გადავავალთ ამაზე მარტივად გეტყვით ლუნა გრუპი ამ შემთხვევაში არის კორპორატიული სტილის იურიდიული ფორმის პირი შევიკრიბეთ ადამიანები რომელსაც გვიტან საქართველოს რაღაც გაუკეთებინა რაღაც ბიზნესები გაუკეთებინა მოგეხსენებათ დღეს ეკონომიკური ეგრეთ წოდებული ბარიერები როგორ არსებობს ან რომელიმე სახის ინვესტიციის მოზიდვის ან ზოგადად ბიზნესის წამოწყების და ჩვენ ძალიან მარტივად დღეს არსებობს ფასიანი ქაღალდების ბაჟაზე IPO სისტემა რომელიც უბრალოდ ფასიანი ქაღალდებს უშვებდა რაღაცა მაგრამ სხვადასხვა და დაბრკოლებიდან გამომდინარე დღეს მარტივი და ხელმისაწვდომი არის შენი სათქმელი და შენი გასაკეთებელი გააკეთო ICO-ს მეშვეობით და დღეს ICO ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას რომ არა მარტო ჩვენ და ჩვენ გავაკეთოთ ეს ყველაფერი არამედ ნებისმიერ სტარტაპ ანუ ნებისმიერ ბიზნეს იდეას რომელსაც რენტაბელობა გააჩნია და ხორცესმა შეიძლება ძალიან მარტივად შეიძლება მის ჩვენს პლატფორმაზე განთავსება და არა მარტო როგორც მე დავიწყე პრობლემების გადაჭრა იმით რომ გამეკეთებინა ICO ასევე ნებისმიერ ბიზნეს იდეას ჩვენ განახორციელებთ აი ესე მარტივად. კრიპტოვალუტასთან რითი არის ეს ყველაფერი მიბმული? სიუჟეტში კი იყო განმარტებული, მაგრამ კიდევ რა შეგვიძლია დამატებით ვთქვათ იმისათვის, რომ ანუ განთავსება იდეების და პროექტების რითი ებმის ან რითი ფასდება, ანუ რა აძლევს ღირებულებას ამ შემთხვევაში? დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია. შეხედეთ, ზოგადად რა ვიღოთ ახლა ბიტკოინი, რა თქმა უნდა, ეს ნომერი პირველი კრიპტოვალუტა და ესე ვთქვათ, მისი ღირებულება აქედან გამომდინარე იზრდება, მაგრამ ნებისმიერი კოინი მას თუ არ ექნება ეკონომიკური წარმოება და საფუძველი, დარჩება მაინც კოინად. აქედან გამომდინარე, ჩვენ როდესაც შევიმუშავებთ აი ეს კოინი და მას მოვობით უკან ეს ლენდინგ პლატფორმა, მთელი ახალი ტიპის ბლოკჩეინი, იძლევა საშუალებას ვალუტა, რომელიც იქნება გამყარებული აქტივებით და ეკონომიკით. ანუ იდეა და არსი ეს არის, რომ ვალუტა იყოს ღირებული და პლუს ვალუტის ტექნიკური მახასიათებლებზე ირაკლი მოგვიანებით გაქცევთ ამაზე პასუხს, იძლევა იმის საშუალებას, რომ თუ კი ციფრულ ვალუტას რამე ნიშნავთვის რა უნდა ახასიათებდეს ტრანზაქციებში და ასე შემდეგ, მას ყველანაირი ტექნიკური ღირებულება გააჩნია. კარგით, ჯერ ახსენა, ანუ უკაცრავად IT მიმართულება ამ არა მარტო ამ ბიზნესში კრიპტოებს რაც ეხება ამ საუკუნეში არის მე მგონი განსაზღვრელი. ირაკლი, თქვენ გარდა იმისა, რომ ლუნა გრუპის IT მიმართულების ხელმძღვანელი და დირექტორი ბრძანდებით პარტნიორიც ხართ და ალბათ ყველაზე მეტად ხართ, ასე ვთქვათ, ფესვებთან ამ თემის, საიმისოთ, რომ რაზეც გიორგი ბრძანებდა ICO-სთან მიმართებაში. ტექნიკურად ეს ყველაფერი როგორ გაიმართა? ჯამში რა შეიძლება გადასცეთ ლუნა გრუპიდან გამომდინარე ბლოკჩეინთან დაკავშირებით, რომელიც ყველას მოწონს და უყვარს პოლიტიკოსებიდან დაწყებული, დამთავრებული, მაგრამ მე მგონი საბოლოო ჯამში ბევრს კი არა უმეტესობას არ ესმის. რა შესაძლებლობა და რატო არის ბლოკჩეინი ახალი ინტერნეტი? კი, მე მოგახსენებთ, ეხლა მარტივად ახსნი თუ IC coin-ის ტექნიკურ მახასიათებლებს, IC coin-ის ტექნიკური მახასიათებლები მდგომარეობს შემდეგში, რომ ის არის შეზღუდული ემისიით, ანუ მისი რაოდენობა არის 250 მილიონი ცალი, რომლის ტექნიკურად გაზდა შეუძლებელია. ამავდროულად ის იყენებს Waves-ის blockchain-ს ჩვეულებრივად, რომელიც პროტოკოლებს, ანუ მისი პროტოკოლი ატარებს ტრანზაქციებს, რომელიც უფრო მეტ უსაფრთხოებას გვაძლევს და სანდოობას მის მიმართ, ანუ ცუდი პირების, ასე ვთქვათ, კიბერ შეტევებისგან გვიცავს ეს პროტოკოლი და ასევე, ანუ ამ პროტოკოლის მეშვეობით ტრანზაქციები ინახება ჩვენს ცენტრალურ სერვერზე. ჩვენ ცენტრალურ სერვერზე ინახება და ამავდროულად ჩვენი გუნდი მუშაობს აქტიურად იმასთან დაკავშირებით, რომ თავისთავად გულისხმობს
უსაფრთხოების განახლება რა მოდელის შემუშავება რითაც შეუძლია IC coin-ს აქვს იმის პერსპექტივა იდეაში რომ გამოიყოს ნებისმიერ დროს ანუ Waves-ის blockchain-ს და კონდეს მას თავისი blockchain-ი დამოუკიდებელი ის იყენებს ასევე POS სისტემას რომელსაც არ ჭირდება მაინინგი ასე ვთქვათ ანუ proof of stake სისტემას რომელსაც არ ჭირდება მაინინგი ანუ მაინერების დასტური ასე ვთქვათ რაც უფრო მისი სტრაფეს და მოქმედს ხდის თავისთავად სადღაც წუთში 6000-ზე მეტი 6000 ტრანზაქციაზე მეტის გატარების შესაძლებლობა გვაქვს და თავისთავად ინფრასტრუქტურა ანუ იდეაში ჩვენ როდესაც გადავწყვიტეთ რომ Waves-ის blockchain-ი გამოგვეყენებინა ერთი ის იყო რომ უსაფრთხოება იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ვიყენებთ მის ნოუდებს ანუ ჩვენ ცენტრალურ სერვერზე ინახებათ ჩვენი თითოეული ტრანზაქცია რომელიც ჩვენს მომხმარებელთვის არის ხელმისაწვდომი შეუძლიათ გადაამოწმონ და ასევე ინფრასტრუქტურის არსებობის შემთხვევაში თუ ნოუდების სიმრავლე გვექნება ჩვენ ასე ვთქვათ ნებისმიერ დროს შეგვიძლია გამოვეყოთ და ცალკე blockchain-ი კონდეს ანუ აი ეს თავისი blockchain-ი გაერთეს ჩვენი ამ ეტაპზე სად არის ახლა IC coin-ი პირადად თქვენთვის აი ბრძანეთ დაასრულეთ აზრი და კი ბატონო ჩვენი საქმიანობა გამომდინარე მზარდი მოსახლეობის მზარდი ინტერესებისა მუდმივად საჭიროებს განახლებას თავისთავად და მსოფლიო ბაზარზე არსებული სიახლეების ფეხის აბმას თავისთავად შესაბამისად ჩვენი გუნდი აქტუალურად და ჩართულია იმისთვის რომ ნებისმიერი საუკეთესო სიახლეები რაც იქნება ამ მიმართულებით შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებელს IT-ზე ხმას აღარ ვიღებ ახლა შენახა სოფლიო ბაზრისათვის რამდენად შეიძლება გახდეს სანდო, ანუ ის პუნქტები, რაც ხმეჩავთ, რამდენად არის საკმარისი ამისთვის და როგორ აპირებთ, რომ სოფლიო ბაზრისთვის იყოს ის სქემა ამუშავებული, როგორც დღეს საქართველოში გასაგებია, რომ ინტერნეტში ყველაფერი ბევრი რაღაც არის შესაძლებელი, მაგრამ თქვენი გეგმა და სქემა რას მიყვება ამ შემთხვევაში? ანუ იდეაში ჩვენი გეგმა მიდის იქითკენ, რომ თუ გიორგიმ რაც აღნიშნა წეგან, რომ ეკონომიკური მოდელი რითიც შეიძლება კი არა ჩვენი მიზანი არის რომ უნდა გამყარდეს ჩვენი კრიპტოვალუტა, ანუ ეს არის მიმართული იქითკენ რომ თუ იმ შემთხვევაში ბიტკოინის უკან არავინ არ დგას და არსებული ბევრი კოინის უკან არავინ არ დგას, ამ შემთხვევაში ლუნა გრუპი დგას ამ ქართული კრიპტოვალუტის უკან, რომელიც აქტიურად იმ თუნდაც ლენდინგ პლატფორმის მეშვეობით უზრუნველყოფს იმას, რომ რეალურად კოინი იყოს გამყარებული მთლიანი ეკონომიკური მოდელით. თავისთავად ეს სანდოობასაც იწვევს, იმიტომ რომ მისი ღირებულება, ასე ვთქვათ, უფრო აგრეთვე თავად ლენდინგ პლატფორმის დაფინანსება ეს არის უკვე მე მგონი შემდეგი თემა. ანუ საიდან იღებს რეალურად ღირებულებას? მოგახსენებთ. ჩვენი პროექტის დასაწყისიდან რეალურად საკმაოდ რთული ეტაპები გავიარეთ ამ თვალსაზრისით. სწორედ რეალურად საბიუჯეტო პროდუქტი მანიპულირებისთვის გამოიყენება ძირითადად დამოკიდებული არის მომხმარებლის სანდობაზე და სპეკულაცია ძალიან მარტივად ხდება. რთული იყო საბოლოო ჯამში ფინანსური და ტექნიკური სინთეზი მიგვეღო ამ ორი მაჩვენებლისა, მაგრამ შევძელით ამ შემთხვევაში ჩვენს პლატფორმაზე დღეს სავარაუდოდ ჩაეშვება ლენდინგ პლატფორმის მოხმარების პირობები, რომლებშიც დეტალურად არის გაწერილი დეტალურად არის გაწერილი თუ რა პრინციპით მუშაობს მთელი სისტემა. ამ თვალსაზრისით საკმაოდ კარგი მოდელი და სტრუქტურა შემუშავდა ციფრული ღირებულების რეალურად მატერიალურ ღირებულებასთან დაკავშირებისა. გლობალური თვალსაზრისით სწორედ ეს იქნება ამ შემთხვევაში ჩემი თვალთახედვით ეს იქნება მომხიბლელი საკმაოდ დიდი რაოდენობის მომხმარებლისთვის, ვინაიდან საქართველოში ამ შემთხვევაში ბიზნეს თვალსაზრისით საკმაოდ დიდი რაოდენობით მოგვეპოვება ინოვაციური პროექტები, რომლებიც რეალურად მხოლოდ ფინანსურ მხარდაჭერას საჭიროებს იმისათვის, რომ განხორციელდეს და პოტენციურ საინვესტიციო პროექტებად ამას ძანებთ ამ მომენტისთვის ამჟამად რეალურად საქართველოს მასშტაბით არსებული ინოვაციური პროექტების საინვესტიციო მოცემულობად განიხილება. ინვესტიციის თვალსაზრისით კი არა მხოლოდ ლოკალური ჩარჩოებით ხდება ინვესტიციის მოზიდა, ზუსტად ამის საშუალება მოგცა IC coin-მა, რეალურად შესაძლებელია ნებისმიერი ქვეყნიდან მოხდეს დაფინანსება IC coin-ის საშუალებით. ეს კი გლობალური თვალსაზრისით ინვესტიციის მოზიდვას გულისხმობს და საერთაშორისო მარკეტინგის მომენტიც შემოდის ამ ჭრილში. გასაგებია.
გიორგი, რეზუმირებისკენ, უახლოესი ნაბიჯები ლუნა გრუპისა IC Coin-თან მიმართებაში, გამომდინარე იქიდან, რომ გაზაფხულდა და ბაზარსაც დაეტყო, აღმოჩნდა, რომ სეზონიც უხდება კრიპტოვალუტების ბაზარს. რა არის, რას გეგმავთ, რითი წარსდგებით უახლოეს მომავალში თქვენი კლიენტურის, ინვესტორების თუ საზოგადოების წინაშე? მე ცოტა აღლად დავიწყებ, გიორგი. ესე იგი, თუ დღეს არსებობს რამე ციფრული მექანიზმი, აი, ნებისმიერი ლენდინგ IC-ის პლატფორმას მასში არის ინტეგრირებული. ეხლა ბევრი რაღაცა უბრალოდ გამორთულია, მაგრამ თუ საჭიროება იქნება, ჩართულობის მექანიზმი ძალიან მარტივად იმუშავებს. აქედან გამომდინარე, IC Coin როგორც გადარიცხვის ტრანზაქციები, ისე მასე შესაძლებელია როგორც smart კონტრაქტების გამოტანა და ასე შემდეგ. სხვადასხვა ინვესტიციების განხორციელების შემთხვევაში. ეხლა ამ ეტაპზე რასაც ვაპირებთ, ეს არის რომ ჩვენ უკვე ესე ვთქვათ, იკოზე გავდივართ, უკვე გლობალზე, მასიურად ამოსყიდის ბოლო პერიოდში, რის ამავე დროს იქნება უკვე დადებული პროექტები, სადაც იქნება ესე შეფასება, vote-ი, ესე ვთქვათ, voting-ი და შესაბამისად რომელი პროექტი იქნება უფრო აქტუალური, რა თქმა უნდა, პირველი პროექტი ის იქნება დაფინანსებული, როგორც უკვე აღნიშნე, ანუ მთელი მექანიზმი და ეკოსისტემა იმაშია ჩართული, რომ IC Coin იყოს ლიკვიდური და არ იყოს დამოკიდებული მხოლოდ და მხოლოდ უბრალოდ ბირჟაზე გატანის შემთხვევაში. ანუ მთელი ღირებულება ამ კოინის არის ამაშადებული. აი უბრალოდ მარტივად წარმოიდგინეთ, IC Coin-ით დაფინანსებული პროექტი, მერე პროექტი უკან გამოტანილი buy order-ები და მთელი სალიკვიდაციო სქემა ჩართულია ამ IC Coin-ის ბრუნში. აქედან გამომდინარე, საკმაოდ მზარდი და ამბიციური რამდენი იყო კაპიტალი, რომელთაც დაიწყეთ ამ შემთხვევაში IC Coin-ზე მუშაობა და თვითონ ლუნა გრუპმა რამდენით დაიწყო მუშაობა? თუ ეს პირველი პროექტი არის. კი, ეს გეტყვით, რომ ჩვენ ფაქტიურად რკინის ქალანებით ჩავიცვით და ესე ვიარეთ, აი კბილებით მოვიტანეთ აქამდე, დღემდე მქონდა ძალიან ბევრი პრობლემები, მქონდა ძალიან ბევრი ბარიერები, მაგრამ ეს ყველაფერი გადავლახეთ. დაახლოებით ამ ეტაპზე კაპიტალიზე $9 მილიონ აღწევს. მე რაც მივხვდი თქვენი საუბრიდან გამომდინარე, კიდევ ბევრჯერ გავაგებ თქვენთან დაკავშირებით. ეს მე მგონი საჭიროა. დავამსხვრეთ ეს მომენტი, ჩვენ საქართველოში თქვით, რომ დიახ, ეს შეიძლება, აი ეს ჩატარება შეიძლება. და თორნიკე როგორც ზანა უკვე საერთაშორისო თემატიკად. ჩვენ ყავს რამოდენიმე უცხოელი პარტნიორები, სადაც უკვე ტრანზაქციების ამ ეტაპზე დავიწყეთ. ეხლა ინტეგრება მიმდინარეობს, ასევე მოგეხსენებათ დღეს სასურველი კრიპტოვალუტის ყიდვა საკმაოდ შეზღუდულია და ძვირად ღირებულ ხარჯებთან არის დაკავშირებული. მე გულისხმობ საკომისიოებს, აი IC-ის პლატფორმაზე ჩვენ უკვე 4 ვალუტა გვაქვს ამ ეტაპზე და ჩვენ ესე ვთქვათ პლუს დამატებით სხვა ბენეფიტსა IC Coin-ი ეხმარება, აი თქვა ნებისმიერი კრიპტოვალუტის მარტივად ყიდვას და ტრანზაქციას. წარმატებები, მადლობა მობრძანებისთვის, გიორგი შერვაშიძეს, ლუნა გრუპის დამფუძნებელთა საბჭოს დირექტორს, ირაკლი კვარაცხელიას, ასევე ლუნა გრუპის დამფუძნებელი და IT დირექტორი და თორნიკე ჭკვიმიანი, იგი ლუნა გრუპის დირექტორთა საბჭოს მრჩეველია. ჩვენ ახლა ელენე კვანჯელაშვილის დღევანდელი ანალიტიკის ანონსს წარმოგიდგენთ და სულ ანონსის დასრულებისთანავე უკვე შოთა დილმელაშვილი კრიპტოვალუტების ბაზრის ანალიტიკას შემოგთავაზებთ. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს TV პირველზე. როგორ განმარტავს ეროვნული ბანკი, დღეს ყველაზე ხშირად ნახსენებს სიტყვას ჭარბვალიანობა. თელარა გელანდია ეროვნული ბანკის განმარტებებით ანალიტიკისთვის. იზღუდება თუ არა ფარმაცევტულ ბაზარზე პარალელური იმპორტით და რა შედეგები შეიძლება მოიტანოს ამ ცვლილება. ველოდებით ჯანდაცვის სამინისტროს დასტურს. სტუდიაში კი თემაზე ვახტანგ მეგრელიშვილს მოვუსმენთ. მერია თავის მუშაობას პირდაპირ ეთერში შეაჯამებს. ილია ელოშვილის გია ეთერი გელოდებათ პარასკევს. ანალიტიკის ექსკლუზივი, კურტ კონტი და ანაკლიის სპორტის უახლესი და შორს მიმავალი გეგმები. 3-ზე და 22 საათსა და 45 წუთზე. ყველაფერი, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე. ანალიტიკაში ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. მოგესალმებით, IC Coin-ის შემდეგ მიმოვიხილოთ თლიანი კრიპტო ბაზარი, მას შემდეგ რაც ბიტკოინის ფასი $6,500 აცდა და $8,500-იან
ნიშნულს მიაღწია, ბევრი ექსპერტი ალაპარაკდა ბაზრის შესაძლო გამოკეთებაზე. ტექნიკური თვალსაზრისით თუ შევხედავთ, მნიშვნელოვანი წერტილი $7,600-იანია, მნიშვნელოვანია რომ ბიტკოინმა შეინარჩუნოს ამ ნიშნულზე მაღალი ფასი, რათა თავი დაიზღვიოს უფრო აგრესიული გაყიდვების ციკლიდან მომავალში. რაც შეეხება ოპტიმისტებს, მათი ამოცანა ფასი $8,440-ზე დაიჭირონ, ამ ფასზე ზემოთ სავაჭრო დღეების დახურვა ზრდისთვის კარგ სცენას მოამზადებდა, მათ შემდეგ რაც ჩვენ ერთმანეთს ბოლოჯერ შევხვდით კრიპტოვალუტებზე სასაუბროდ, ბევრი რამ მოხდა აპრილის დასაწყისში უდაბლესი ფასი $6,420 იყო, რომლის პროგნოზირებაც სხვათა შორის გავაკეთეთ ეთერში პაუზამდე, თუმცა შემდეგ ფასმა აიწია და ახლა $8,300-საც კი აჭარბებს. წლის დასაწყისიდან ნეგატიურმა ტრენდმა ბევრი მოვაჭრე გარიყა, ბოლო 4 თვეში უნიკალური ბიტკოინ მისამართების რაოდენობა თითქმის განახევრდა, ანუ ბაზრიდან ბიტკოინის ფლობელების თითქმის ნახევარი გავიდა, მაგრამ 29 მარტსა და 12 აპრილს შორის პერიოდის ტექნიკური ანალიზი დამაიმედებულ საფუძველს ქმნის, თუ კი ფასი დაიხურება 6 თებერვლის უდაბლეს ნიშნულზე $8,440-ზე მაღლა, ეს კარგის ნიშანია და შემდეგი წინააღმდეგობის წერტილი უკვე ამ ტექნიკური ანალიტიკის თვალსაზრისით $9,385-თან უნდა ველოდოთ. თუ კი ეს ნიშნულიც დაიძლია და დღე დასრულდა ისე რომ ამ ფასს ზემოთ დარჩა ბიტკოინი, შემდეგ უკვე $10,000-იანი ფსიქოლოგიური ნიშნული მოდის და საბოლოო ჯამში ისეა რომ მოკლევადიანი რისკები ბიტკოინისთვის რჩება, თუმცა გრძელვადიან პერსპექტივაში სურათი კონსტრუქციულია, მიუხედავად იმისა, რომ სოფლიოს გარშემო რეგულატორების თავდასხმები კრიპტოვალუტებზე არ დასრულებულა, თუმცა ხედავთ პოზიტიურ ამბებსაც, დაირხა ხმები, რომ საინვესტიციო ბანკები Goldman Sachs-ი და Berkeley-ი კრიპტოვალუტების სავაჭრო ველში შემოდის, მათი შემოსვლა გაზრდიდა სავაჭრო მოცულობებს და გააღრმავდა ბაზარს. რა თქმა უნდა, სახსენებელია საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელის კრისტინ ლაგარდის ბლოგით, სადაც იგი კრიპტოვალუტების პოტენციურ უპირატესობებზე საუბრობს, ბოლოს და ბოლოს ტრადიციული საბანკო საზოგადოება ციფრული ვალუტების მნიშვნელობას თვალს უსწორებს და საქსო ბანკი, ცნობილი დანიური ბანკი, საქსო ბანკის ანალიტიკოსმა ისიც თქვა, რომ მეორე კვარტალში ფუნდამენტური ფაქტორები ისე დაალაგდება, რომ ბაზარის ზრდის ტრენდს დაიბრუნებს. შეგახსენებთ, რომ დეკემბრის მერე ბაზრის უმთავრესმა მოთამაშემ ბიტკოინმა საკუთარი ღირებულების 70% დაკარგა, თუმცა საქსო ბანკში ფიქრობდნენ, რომ დროთა განმავლობაში კრიპტოვალუტების ნეგატიური ციკლი დასრულდება, სუსტები ბაზარმა უკვე გარიყა და დარჩენილი ინვესტორები კი ყველა პოზიტიურ ტრენდს, ყველა პოზიტიურ ნიუსსაც დიდი სავაჭრო მოცულობებით გამოეკიდებიან და იგივე საქსო ბანკის ანალიტიკოსმა იწინასწარმეტყველა, რომ 2018 წელს $100,000-იან ნიშნულზე დაასრულებს ბიტკოინი. ეს რა თქმა უნდა ამ ეტაპზე ცოტა ძნელი დასაჯერებელია, თუმცა ჩვენ გვაქვს საქსო ბანკის წინასწარმეტყველებების ნუსხა და რო გადავხედოთ 2000 მაშინ როცა ფასი დაახლოებით $490 იყო, იწინასწარმეტყველეს $1,000-იანი ფასი, თუმცა მაშინ $1,000-ს აცდა და 2017 წლის ბოლოსთვის იწინასწარმეტყველებს, რომ $2,000-ზე ჩამოვიდოდა ფასი, 2000-მდე არ დაცემულა, თუმცა 6,000-მდე ჩამოსვლაც ბევრისთვის ტრაგედია იყო და ფაქტობრივად ნახევარი ბაზარი გარიყა. ასე რომ ღირს ყურის დაგდება საქსო ბანკის მესვეურთათვის, შეიძლება 100,000 ნიშნულზე არა, თუმცა მეორე კვარტალიდან ზრდის ტრენდი, ეს ხელწამოსაკრავი პროგნოზი არ არის. მადლობა. ჩვენ უკვე უნდა გავიდეთ ეთერიდან, რადგან სტუდია დაუთმოთ ქალების ნარატივს და გვანცალაღიძეს. მე ყველას კიდევ ერთხელ წარმატებულ დღეს გისურვებთ. ორშაბათიდან ჩვეულებრივად ვიქოქებით თქვენთვის დილის 8 საათიდან, 8-ს რომ 5 წუთი დააგდება საქმიანი დილა უკვე თქვენთვის მაუწყებლობას დაიწყებს, თუმცა დღეს კიდევ გელით ერენე კვანჭილაშვილის ანალიტიკის დღე 3 საათზე და ასევე საღამოს 11 საათს 11-ს რომ დააგდება 15 წუთი, ასე რომ დარჩით TV პირველზე. ისეთ პოლიტიკა გაინტერესებთ, ასევე საკმაოდ საინტერესო დღის წესრიგი არის ტრადიციულად. ორშაბათამდე